გაასინჩნავს ცოდვილობა, ბრძნობს ადამიანი, რომ მაინც რაღაცა ვერ არის გამართული მასში, ცით და ყოველთვის შიში, შიშის ქვეშ არის და აშინებს რაღაც რაღაცეები და ქრისტიანი ადამიანი უკვე როგებულობს სამყაროს რაობას, აი სადავართ, რატომ ვართ აი ამ ქვეყანაში, ჩაკეტილია თუ არა ეს სივრცე, თითქოს გალაქტიკა, სისტემა, ხო? ამ წერილები ამას იყოლებდნენ, ხო? წერილების თემა, ფილოსოფოსების, მეცნიერების, ყველა ეძებდა გასავალს ამ ქვეყანა, გასასვლელს ამ პლანეტიდან ყველა. მეცნიერი იყო ნიშნავს იმას, ეძებ როგორ გავიდე ამ პლანეტიდან, არის თუ არა სხვა პლანეტა, არის თუ არა სხვაგან სიცოცხლე. ხო, აბრა არის მეცნიერება, რისთვის ეძებენ. ასევე მწერლები, ფილოსოფოსები, არყვენ ფილოსოფებს რა არის ჭეშმარიტება, მდგრადი, რა, რა მოძებნოთ, რა ზეავაგოთ ქვეყანა, ხო? მაგრამ ნახე ამაოდ. სანამ კი ესო არ მოვიდა და არ დაალაგა სულ ყველაფერი და ეს არ აიტაცა ევროპულმა ცნობიერებამ და მის შესატყვისად არ მოაწყო ცხოვრება, მანამდე გახსოვთ როგორი გაუთავებელი ომები იყო, ხო? სიცხლის ღურები და დაპყრობები და თელეამბები. მეტნაკლებად უკვე ამ პიროვნების შესვლამ ცნობიერებაში, რომელმა ქვეყნებმაც აიტაცა ეს თავის დროზე რეფორმაციის ხანის დროს და მანამდე კი ეს გამოიყენა კათოლიკურმა ეკლესიამ თავის ძალაუფლების გასავრცელებლად მთელ მსოფლიოში, რომის იმპერია შეცვალა მერე ამ კათოლიკური იმპერიით. და ეს ახლა ყველა ყურყო არ არის კაცო ამას გამოიხმაურენ საფრანგეთში, გერმანიაში, შვეიცარიაში რეფორმაციის ხანამ დაიწყო სწორედ ეს, რომ ეს არ არის ქრისტიანობა. ამან დიდი სამსახური გაუწია თანამედროვე ევროპას, დამსახურება სწორედ აი ამაში აქვს. რეფორმაციას, რელიგია ჯერეთ, ნამდვილი ჭეშმარიტად დაგვანახა ბიბლია, დაუბრუნა საზოგადოებას ბიბლია მშობლიურ ენაზე, მანამდე ეს იყო ეკლესიის კუთვნილება, რუსებთან სლავიანურ ენაზე, ქართველებთან ძველი ქართულით ნუსხურით და საერთოდ არ იყო დაბეჭდილი. იმაში კათოლიკურ სივრცეში ლათინურ ენაზე და რას მავალდებულა რისთვის მიდა აბა ენა, ღმერთმა თქვა ყველა ენაზე იყოს ესაო. აი სწორედ ამ რეფორმატორების დამსახურება ის, რომ ყველას თავის ენაზე დღეს ბიბლია აქვს, თითქმის ვინც წერა კითხვა იცის. არ არსებობს პლანეტაზე ნორმალურად განვითარებული ქვეყანა ბიბლია არ ქონდეს თავის ენაზე. აზიაშიც და ევროპა, ლათინურ ამერიკაში, ესე ყველა ევროპულ ენაზე არის. ყველა აზიურ ენაზე, ძირითად ენაზე არის, ხო? აი მე არ ვიცი, არის კი ქვეყანა, რომელმაც ეს ჯერ კიდე არ თარგმნა, დიალექტებზე არ არის და ამასაც ალბათ მოუვლიან, ისე იგი 3-4000-მდე ენა მსოფლიოში და უკვე 2500 ენაზე ნათარგმნი არის. და 2500 ამბანი არ არის მსოფლიოში, ხო 14 ამბანი არის. რამდენი ამბანიც არის, იმდენ ამბანზე დაწერილი არის ბიბლია და მეტი არ თარგმნილი. ეს მაგარი რამეა, ხო? და ერთ-ერთი არის ქართული და ეს შემთხვევით არ უნდა იყოს, როცა უკვე დღეს ყველას აქვს თანამედროვე ენაზე, ინგლისელი იქნება ეს თუ ქართველი, თანამედროვე ქართულ ინგლისურ ენაზე არის გასაგები ენაზე. ხლა იაკობის ენას ვერ გაიგებს ინგლისურს ვერავინ. ხო ეს იაკობის ჯემსის და თარგმანი როა ინგლისური, მაგრამ თან ამიტომ გაითვალისწინეს დღევანდელი ცნობიერება და ენა განიცდის ისევე რეფორმაციას და ევოლუციას, როგორც ბევრი რამ, როგორც ტექნიკა, ხო? დღეს ისეთი მანქანები არ დადის თბილისში, როგორც დადიოდა თქვა 70 წლის უკან. რახ მასკვაჩი პაბედა რო გამოვიდა და ერთი ჩაიქროლი და ისეც ნატო აჩენაძის პაბედა იყო, ხო? ბერიას მე ნაჩუქარი. ეხლა გადახედეთ როგორი მანქანებია. ლამის არის აფრინდეს, ხო? ისეთი სალონებით და ისეთი ელექტრონული აპარატურით, კომპიუტერული იმებით გაწყობილი. აბსოლუტურად ასევე არის ეს ენაც. ენაც არ ჩერდება ერთ ადგილზე, თუ როცა ინტელექტს ამუშავებს კაცი, ენა იარაღია მისი და თუ ამას არ განავითარებ, დარჩები ისე რა, ჩამორჩები და სხვა ქვეყანას ჩაებმევი და აბა გადახედეთ გერმანიაში როგორი ცვლება აქ რეფორმაცია ენაში, ხო? აი რო არ ყოლოდა კანტი, გოეთე, შილერი, ჰაინე, აი ეს პოეტები გერმანელი, განსაკუთრებით გოეთე ხო ძალიან ძლიერი არის, ენის რეფორმატორი არის, ისეთი კარგი ისენი შემოიტანა გერმანული. ასევე იტალიაში დანტე არ ყოფილიყო, ხო? აი ამამდე ძალიან ძლიერი ისენი მოახდინა და ჩვენთან ენის ისენი იცით, რუსთაველი რო არ ყოფილიყო, გურამიშვილი, ასეთი მდიდარი არ იქნებოდა კიდე ქართული ენა, ხო? აქ მე ხალხოსნები მოვიდნენ, ხომ პოეტები, ვაჟა, აკაკი, ილია გალაქტიონი და მასა აქედა შემოვიდა მასაში. თუ არ განვითარდა და დღეს გაჩერებულია ჩვენი ენა, რატო რომ არ აყვავს წერილები, აღარ აყვავს აი ესეთი პოეტები, ძლიერები, რომლებიც ენის რეფორმაციას და ენის ევოლუციის იმაში აქ ღმერთი რო აწვდეს და გაჩერდა ჩვენი ენა პირიქით. ახლა არის დეგრადირებული ჩვენი ქართული ენა, შეჩერებულია მაღალ დონეზე, გასვრილი არის უამრავი სხვა ენებით, გვიტებს უცხოური უამრავი სიტყვები და ლექსიკონი და ლამის უკვე 60000-მდე უცხოური სიტყვა არის ქართულში და თუ ესე გაგრძელდა ალბათ უკვე ქართული ძალიან ასოები დაგრჩება და როცა უკვე ასოები დაგრჩება ქართული და სულ უცხო სიტყვები იქნება, ანბანიც გამოიცვლება, იმიტომ რომ არ შეიძლება დაიტოვო ბევრი უცხო სიტყვა და მეორე ქართული ანბანი. ქართული ანბანი თუ უცხოური ინგლისური არ გამოითქმის, იმას შესატყვისი ლათინური ანბანი ჭირდება. ამიგეთ ასე შეიცვალა ბევრი მეფში ანბანი, ხო ვიცით, აი მეგრული ენა არსებობს, მაგრამ ანბანი არ არის. ანბანი ქართული არის, ხო? სვანური ენა არსებობს, მაგრამ მათ დამწერლობა არ აქვს, ანბანი არ აქვს.
ამიტომ თუ უნდა თანბანი ან რუსებიდან უნდა ისეს ხონ ან მეგრელებმა ქართველ ტომებისგან საქართველოს ერთ-ერთი ტომია მეგრელები ხომ ერთი ჯგუფი არის და მათ არა აქვთ ანბანი ანბანი რო ქონდათ ალბათ ისინიც გამოყოფაზე წავიდოდნენ ოსებმა ანბანი აიღეს რუსებიდან და აიღეს აფხაზებმა ენა აფხაზებს ქონდათ ოსებს იცით რომ ენა აქვთ მაგრამ ანბანი მათ ალფავიტი აიღეს რუსებისგან და გამოგვეყვნენ ჩვენ აღარაფერი მათ საერთოდ ჩვენთან აღარ ქონდა და ბუნებრივია ჩამოვარდა საშინელი კონფრონტაცია და ნახეთ აი ჩვენი კავკასიური ძმები რომლებიც ჩვენთან ცხოვრობდნენ ამდენი ხანი და ჩვენ ტერიტორიაზე იყვნენ ესა და საქართველოს იყო თავი პრეტენზია გაუჩნდა თუ ისე მე დამოუკიდებელი ვარ და ჩემი მიწაა ამას მოყვა შეხლა შემოყვა და დამთავრდა საბედის წეროთ ჩვენთვის ხო ეს სახლიდან გამოყრილი 300,000 ქართველი შევიდნენ აფხაზები და ცხოვრობენ ახლა იქ როგორ უნდა დააბრუნოს ქართველები სახლებს შეხლა ვინ გამოყრის იმ აფხაზებს იქიდან ხო ამიტომ ეგ საქმე დახურულია ეგ არავინ არ ათქვას რომ რაიმე ისეთი მოხდება რომ აი ის 300,000 ქართველი ისე სოხუმის მიუბრუნდება და აფხაზეთში დასახლდება ჩვენ წავაგეთ იმიტომ რომ არ იყოს სწორი მიმართულება ღმერთთან არ იყოს სწორი პოლიტიკური ურთიერთობა არ იყოს სწორი ხედვა პოლიტიკოსი ხელმძღვანელებისა და ყველაფერს ვაბრალებთ რუსებს და არავინ არ აბრალებს საკუთარ თავს რა ყველაფერს შეხლა ჩვენ ვართ ეს მართლები ხო და აი ასეთივე მიდგომა დამღუპველი არის ხო ჩვენ უნდა დავდგეთ ღმერთი არსებობს და როცა ღმერთი არსებობს სამყაროში შეიძლება ვინმე ვაბრალებდეთ რამე ეს როცა გადაბრალების ტენდენცია იყოს ამოთხის ბახში იცით როგორ დაიშაძა ადამი მე აევაც და ეს სატანაც ეს გველი ხო ისინი აბრალებდნენ ერთმანეთს და ბოლოს ღმერთს დააბრალეს და ბიბლია გვასწავლის რომ არასოდეს არ დააბრალო სხვას იმიტომ რომ არჩევნის თავისუფლება როგორ აქვს შენც აკეთებ არჩევანს ხა თუ მოვიდნენ დააბორკეს ჯაჭვებით თუ თელი ამბები და წაგვათრიეს და გასაგებია მაშინაც კი არ უნდა დავარალოთ იმიტომ რომ ეს ღმერთის ნები თავად დაპყრობილები ნუ მაგალითები იცით ალბათ ხო ბაბილონის ტყვეობა ეგვიპტეში ტყვეობა აგერ ისრაელი რამდენი ხანი იყო ხო ხელიდან ხელში გადადიოდა და საერთოდ მე დაიშალა ეს ყველაფერი ღმერთიდან არის ღმერთის ნებით ხდება ესა და ამას თუ არ გააცნობიერებს ადამიანი იქნება ისევ მაინც აი ათეისტური ცნობიერები და ბუნტავში კი იქნება და ახლა მოჯანყე ბუნტავში კი ეს რუსულ სიტყვას ხوارო შეგნებულად ბუნტი აი ეს აი ჯანყი ჯანყობით ეს ადასტურებ რომ ათეისტი ხარ და ათეიზმს არაფერი კარგი არ მოუტანი არც ერთ ქვეყნისთვის ხომ იცით ეგ თქვენ ხო არაფერთან შეიძლება ღმერთის გაჩენილი სამყაროში ღმერთმა ადამიანს მოათავს ამ სამყაროში ჩვენ გამოვაცხადოთ ღმერთის გარეშე ცხოვრება ათეიზმი სწორედ ღმერთის გარეშე ცხოვრება არის და ისტორია ადასტურებს რომ ღმერთის გარეშე ვინც აწყობს ცხოვრებას ის კარგად ვერ მოაწყობს ცხოვრებას კონფლიქტები გაუთავებელი იქნება თუ მოჩვენებითად სამოთხეს ააშენებს ის მოჩვენებითად გარედან მტერი ეყოლება ყველა მხრიდან და შემოუტევენ მას ხო ახსოვთ ალბათ წარმართული ათეისტური ქვეყნები აღზევების ხანაში მაგალითად ასურეთი ბაბილონი ეგვიპტე როგორ დაამთავრეს მათ მიწასთან იყვნენ გასწორებულები ისინი ასევე რომის იმპერია წარმართული რომი წარმართული საბერძნეთი ყვავოდა მე-5 მე-6 მე-4 საუკუნეში დიდხანს კი არის გაძლებს შენ ეს თავისი ის აქვს ამას დანიშნულება განსაკუთრებით რომის იმპერიას თავის დანიშნულება ჰქონდა ხო მანთელის ისინი გააერთიანა აქედან ხელი შეუწყო ქრისტიანობის გავრცელებას მისმა კანონებმა და ეს ასაკითხი არის სწორად რო გავიგოთ რატო ხდება როგორ ხდება და ჩვენ სივრცეში ახლა ქართველები აი იმის მაგვილად რომ ჩვენ ევროპას დაუახლოვდეთ ინტელექტუალური რაღაც ღირებულებებით, ლიტერატურით გავიცნოთ და მეტად ქართულ ენაზე მეტად იმას ახვანათ ეს გადმოვიტანოთ. პირიქით, ჩაკეტილი ვართ ჩვენ ისევ რა და არ ვიცნობთ ქართველების უმრავლესობაზე ვიძახი ხა. აქა იქ კაცზე მე არ ვეხები, მე ვლაპარაკობ მოქალაქეებზე, მე მოქალაქეებზე. უდეს უმრავლეს მოსახლეობის ყუმეთში არის. საერთოდ არის რა ხდება ევროპაში რა როგორი განვითარდა მეცნიერება, ლიტერატურა, ხელოვნება. Ну, დახურულია რა, რიგითი ქართველი საერთოდ ხელოვნებას არ იცნობს და ესეც ერთ-ერთი ის არის, ხო, ადამიანის ის არის ეს. ხო, უამრავი მუზეუმები სავსე ამ ნაწარმოებებით და უძვირფასესი ლიტერატურული ნაწარმოებია, კინოხელოვნებაც ესეც ერთ-ერთი ხელოვნება არის და არანაკლებად საინტერესო და მე 21 საუკუნის ამის პირველ ადგილზე ეს არის უკვე ლიტერატურა ჩამოართვა პირველობა. მართალია წიგს კონკურენციას ვერამირ გაუწევს, მაგრამ ციკთან ურთიერთობა როგორც გუგამა თქვა დაკარგა თანამედროვე ახალგაზრდამ როგორც სოფლიოში ისე საქართველოსშიც და გულზიდვა აქვს ახლა 500 გვერდიანი წიგნების კითხვა უჭირს ისე დაიჯესტური ფორმებს არჩევენ ხო რო იცოდეთ ხო ელემენტარულად დავეციოთ ჩვენ და გავიგოთ ყოველ შემთხვევაში ქრესტომატიულ დონეზე მაინც უნდა ვიცოდეთ რა ადამიანმა რა მოიმოქმედა აი ამ დღიდან გაჩენისა ხო რა მიღწევებზია ლაპარაკი და ძალიან კარგი ესეთი ის არის ხო ხრჩება რაღაც ჩდება რაღაც ესეთი ისენი ადამიანს უჩდება გემოვნების აი
მაღალ საფეხურზე ასვლას ემსახურება ესთეტიური რაღაც გრძნობებთან ურთიერთობა და ესთეტიკის გარეშე ადამიანი ცხოველსებს გავსება. ჩვენ ხო გრძნობებიცა გვაქვს. ხო, აა ცხოველი ახლა ვერ დადგება ვერანაირი ლიტერატურული ნაწარმოები და ვერც კინოხელოვნები და ვერც ფერწერული ტილოთი. ხოლო ადამიანი ძალუც ხო, ვინც ქმნის მაგას, ადამიანისთვის არის რომ ეს ბუნებიდან აღებული ხო, რომ არ იყოს ახლა მატერიალური ბუნება, ვერც ხელოვანი ვერაფერს ვერ გააკეთებს. ეს შტაგონებული არის იმ წარმოდგენით, რომელსაც მატერიალური სამყარო უდგას წინ. აი ამით არის შტაგონებული მწერალიც, მხატვარიც და რა ვიცი, არქიტექტორიც და არ არსებულს ვერანაირ ვერ არაფრისაგან ადამიანი არქიტექტორი ვერაფერს ვერ შექმნის. ის რაც გაჩენილია იმისგან ქმნის. ღმერთმა კი არაფრისაგან შექმნა სამყარო. არაფელი არ იყო, მარტო თავად იყო. დროც შექმნა, სივრცე შექმნა, მატერიალური სამყარო, ენერგია შექმნა, სახლი მომამზადა, პლანეტა დედამიწა, ლამაზი და ანკოხთა შექმნა ადამიანი, ამის ბატონ პატრონი და ისე აჯანყდა ადამიანი, რომ ღმერთის გარეშე იცი რა, შენ აღარ მიდეხარ და მაცალე რა, მე თვითონ მივხედავ ქვეყანას. მაგრამ დააკვირდით, როგორი სისხლის ღურების ისტორია არის, პლანეტის ისტორია და ბოლოს რითი მთავრდება. ყველაზე დიდი კატასტროფა წარღונה და მე ამას საბოლოოდ დედამიწის დასასრულს დედამიწის დაწვა, ნაწინასწარმეტყველები, მზის ჩაქრობა და უდიდესი კატაკლიზმები და კატასტროფები ელოდება დედამიწას, იმიტომ რომ ენტროპიის კანონი მოქმედებს ცოდვისა გამო და კიდე არგინა ის დაიშლება და დაიწება. აქ უნდა განსაზღვროთ ჩვენ, ჩვენი სახლი დაინგრევა და ადამიანს რა ელოდება? ადამიანს ელოდება გამოცვლა, აღდგომა, ხო, გადასვლა სხვა ახალ განდიდებულ სხეულში, ახალცა და ახალ დედამიწაზე, იმიტომ რომ სხეული გქონდეს, შესაბამისი სახლიც უნდა გქონდეს. ხო, როცა გქონდა ჩვენ მატერიალური სხეული, სრულიად განვითარებული ადამიანს აი სამოთხის ბაღში, გქონდა კარგი გარემოც. ეხლა ეს გარემო დამახინჯდა ცოდვისა გამო, მე წარღვნისა გამო, შეიცვალა ყველაფერი. ხო, რაღაცა დაირღვა. და უკვე აღარ ეგებს ეხლა აქ ამისისა და ხდება, ხდება ისეთი რამ, რაც ბიბლია მოგვითხრობს იმას, რომ უნდა გამოიცვალოს ეს და პირველ რიგში ადამიანი უნდა აღორძინდეს. ადამიანისთვის არის ყველაფერი შექმნილი და თუ ეხლა ადამიანი არ იქნება და დედამიწა იქნება, რა აზრი აქვს? წარმოიდგინეთ, იტრიალოს დედამიწა ადამიანებისა და ცხოველების გარეშე და რა ვიცი, რა ვინ დატკბება მე ამით? ღმერთს რა შეჭirdება ეს ახლა? ხომ არ გონიათ ღმერთმა თავისთვის შექმნა დედამიწა? იმას თუ რაიმე ჭirdება, ესე იგი თვითკმარი კი არ ყოფილა. რაღაც ნაკლოვანი არსება არის და ნაკლოვანი არსება უკვე აღარ არის ისეთი პიროვნება, რომელიც იწვევდეს ჩვენში თქვა სიმპათიას და თაყვანისცემას, ხო? ჩვენ ვერ ვცემთ თაყვანს ისე და პიროვნებას, ვინც ნაკლოვანი არის და ღმერთი არ არის ნაკლოვანი, სრულყოფილი არის, აბსოლუტური ღვთაება არის, აბსოლუტური სიბრძნე არის და მან ჩვენთვის შექმნა ეს სამყარო და აქ დაადასტურა რაოდენ დიდი სიყვარული აქვს ჩვენი. აი რამხელა რამე შეგვიქმნა რა ეს ცამზე? ეს მზე თავისთვის კი არ არის. მას არ ჭირდება მზე, ზაგარს ეგარიღებს და დევიტამინები და არ ჭირდება და ულტრაისები. არ ჭირდება ღმერთს ეგა. წარმოგიდგენთ, ღმერთი გადაკოტრიალებული და ოკეანეს წაწვეს და ზაგარს იღებდეს. არა, არა, ღმერთი დროისა და სივრცის მიღმა დგას. ეგ ჩვენთვის შექმნა. ახე რა სიყვარულია, ხო ეგ იგივე აიცით, мама თქვენმა კარგი სასახლე რო დაგიდგათ რა, იმას არ ჭირდება, არაფერი არ ჭირდება, ყველაფერი აქვს და იმდენად უყვარხართ რომ ჯერ სანამ თქვენი გაჩდებოდით და მოამზადა თქვენი ადგილი და მაგარი სასახლე დაგიდგათ, მაგარი კომფორტი, აი ულამაზესი რაღაცა და მე თქვენს გაგაჩინათ და გითხრათ, აი ეს შენი სახლია. ხომ ადლიერი იქნებით, ხო? აი ესეთი რაღაცა გააკეთა ღმერთმა, ეს დედამიწა ჩვენი სახლი არის, თავისი galaktikebit, თავისი აი ვარსკვლავებით. და გითხრა მოუარეთ ყველაფერი ამას და აბა ჩემთანი კონტაქტი იქონიეთ, იმიტომ რომ მართლაც ვინც შექმნა სამყარო, თუ იმას ჩვენ ზურგს შევაქცევთ, ჩვენ როგორ უნდა გავიგოთ ეს სამყარო როგორია? აი მე ვაქ შევაქციეთ რა ღმერთს ზურგი, მე საწყალი ადამიანი წვალობს და ეძებს კანონებს, აბა რა არის მზე, რა არის მთვარე, სად არის პლანეტა, აბა რა არის დედამიწა, აბა რომელი კონტინენტებია? ფოხიელობენ და წვალობენ, გამიგეთ? ეს წვალება რას მივახციეთ რომ არაფერს? ხო, იმიტომ რომ გარკვეული დროის გავლის მე სულ ყველა ემშვიდობება ამ ცოდვადაცემულ დედამიწას და გადიან ამ იმიდან, უხილავში გადიან ჩვენთვის, უხილავში. და ბიბლიას რო წაიკითხავს ადამიანი და აი დოკუმენტებს გაეცნობა ამ ყარათ იმას, უკვე იცით რა კარგი შემოდის, იცით აი ჯერ ერთი ის რომ სამყაროს ყოლია პატრონი, მე არც თუ ისეთი ხო, გონიერი, ძალიან ჭკვიანი მოსიყვარულე და გახარებს ესა. და უკვე ამის აი ეს კულტივირება საჭირო და სხვათა შორის ჩვენი დანიშნულება არის სწორედ ღმერთის განდიდება. ჩვენი ამოცანა დედამიწაზე რო გაგვაჩინა ღმერთთან, ეს არის მასთან ყოფნა და მისი განდიდება. ბევრს არ მოწონს ეგ, იმიტომ რომ ეხლა დამოუკიდებლობა მინდა, რა თმინდა ღმერთი? არა ვართ ესე გაჩენილნი. არაფრით არ შეიძლება იყოს ქმნილება დამოუკიდებელი. ქმნილება იმის ქმნილება, რომ მოიაზრება, რომ ამის
زمود دغاس شمكمنلي دا ესე იგი როგორ შეიძლება შემქმნელისგან დამოუკიდებელი იყო იქნება დამოუკიდებელი ყავის გაგძრება მოუშორდით რაღმერ ჩავარდით სატანას სატანას ჩავარდით იქიდან დაიწყო ტანჯვა წამება თელი ისტორია დედამიწის ისტორია ეს არის ტანჯვა წამების ისტორია სიკტილის ტირილის ოფლის ძარცვა გლეჯვის ხო ჩვენ რაღმერს მადლობა რომ ჩვენ არ გაგვიცდი ამ თაობას ხო და კარგი ხნის მანძილზე სიმშვიდე იყო ჩამოვარდნილი და მეორე მსოფლიო ომის მერე პლანეტაზე სიმშვიდე ჩამოვარდა ყოველ შემთხვევაში გლობალურად მაინც აქაიქ არის პატარა კერები მაგრამ საქართველოს აი ჩვენ მაგალთ არაფერი გაგვიცდია ჩვენ ეს რამხელა ბედნიერებაა ხომ რა ეპოქაში შემოვედით და დავტოვებთ ისე ამ ეპოქას რომ არ განახოს ღმერთმა ისეთი აწიოკებები და გაუბედურებები ყუმბარების თავზე ცვენა და დაანგრევები შიმშილები და რა ვიცი გაგაუძლებთ კი ამას ხო ისე რომ ისტორია დედამიწისა თანწოდოდაცემული დედამიწის ისტორია არასახარბიელო არის და ამას დაძდევს ძალიან კარგი ნათელი რაღაც ოპტიმისტური ძალიან კარგი გაგებით იმედი იმისა რომ ამით არ თავდება ესა აი წერლებს სწორედ გაწუხებდათ იგი ეგზისტენციალისტებს ეგზისტენციალისტებს თუ ღმერთი არ არსებობს მაშინ ადამიანია პირველი და თუ ადამიანი მაშინ რა არის ადამიანი ამიტომ ეგზისტენციალისტები სწავლობენ არსებობის რაობას არკვენა არსებობა უსწრებს წინ არსებას თუ არსება უსწრებს არსებობას ეს ფილოსოფიური კატეგორია ესე იგი ესე წინ რა რას უსწრებს არსებობა თუ არსება და ესენი იძახიან ვინაიდან ადამიანის თავისუფლებაზე აქცენტს სვამენ და არსებობის ადამიანის კუთვნილება არსებობა უსწრებს არსებას ჯერ შენ არსებობ და მე აყალიბებ შენ არსებას ხო სარტრე ასე განმარტავს ამას ნუ არაბიბლიური ეს იცით და სარტრე ძალიან წინააღმდეგობი ცავს ეპირონება იყო კომუნისტიც იყო მე სოციალისტიც მე რა ვიცი შერიგება უნდა და ფროიდის მარქსიზმის და აიხლართა რა მოკლედ რა და არაფერი პრაქტიკული აი ფილმამას ფილოსოფიას სასარგებლო არაფერი არ მოუტანია როგორც აქ ადამიანისთვის ისე იქ ეს იყო უბრალოდ პიროვნების დაფიქსირება აღწერა იმ სამყაროში რომელიც მის წინ დევს გამიგეთ და აზროვნების დემონსტრირება იყო ამ ხრი მოაზროვნეა სარტრი და საინტერესო ხო და ახლა როცა ევროპას ასეთი ისინი მოაზროვნეები ყავდა ჩვენ არ ვიცნობთ ამას რომ როგორ შეიძლება ჩავთვალოთ ჩვენ განვითარებული ჩვენი ქვეყანა ჩაითვალოს განვითარებულად ხო მიჩანჩალებთ ხუთში მაგრამ 20 წელიწად 20 წელიწადია უკვე ხო აღარა ვართ ესეთი დიდი დიქტატის ქვეშ როგორც იყო რუსეთის იმპერია მაინც არაფერს არ ვაკეთებთ ჩვენ ხო აქაიქ რაღაც ბროშურები რო არის მისასალმებელია მაგრამ მე უფრო მეტი მინდა რომ დაიდოს ის ევროპული მიღწევები რაც მსოფლიოს აქვს ყველა ენაზე ჩვენ ენაზე არ არის კიდე კაი ბიბლია მაინც არის ქართულ ენაზე ხო შეიძლება ეგეც არ ყოფილიყო ხო ეგეც დასავლეთიდან შემოყარეს სხვათა შორის ერთ პირველად სტოკჰოლმში მოხდა ამის ისა და შეერცხვათ ქართველებს და მე მან დაიწყეს იგი ხო მართლაც შეიძლება 78 წელში 74-დან რო დაიწყო ეგა მუშაობდნენ სტოკჰოლმში ინსტიტუტი იყო ბიბლიის თარგმნის და სხვები მუშაობდნენ მაგაზე ქართველები არა ქართულენის ლინგვისტები მსოფლიოში არის ხო იცი და ჩვენ და სამარცხინოთ იქიდან შემოყარეს და გვიგრძალავდნენ მაგ წიგნებს იცით თუ არა და ამ დროს ჩვენი ეკლესია არაფერს არ აკეთებდა სტოკჰოლმიდან რა თქმა უნდა ბიბლია აღარ არის ეკლესია რო უწოდებს ეკლესიას თავს მოდი რა რასაკეთებს კაცო თარგმნის წიგნები არ შეიძლება აკონტროლებს მარქსიზმი აკონტროლებს განყოფილება ცეკას შესაბამისი განყოფილება კურირებს რელიგიის განყოფილება და იგი მოდარაჯი არის რომ ქრისტეზე და ღმერთზე არ იყოს ლაპარაკი თორე დაგხურავთ და მაშინ აღარ გავიგე ფუნქცია საბჭოთა კავშირში ეკლესიებისა და ამ ტიტულებისა პატრიარქებისა ხო ესე იგი გასაგებია ვის ემსახურებოდნენ ესენი როგორც კათოლიციზმი ემსახურებოდა თავის დროზე ხო ჰიტლერსაც ემსახურა ის ემსახურებოდა თანამშრომლობდა თავის დიქტატორებთან ხო ცნობილი ამბავი ახლა მაგის ახლა ვინც ამდე ეწყინოს ესე არის და ხო კათოლიკური სამღვდელოებამ დიდი ის გააკეთა რა ერთგვარი აგენტი იყო ფაშისტური გერმანიისა და ადგილობრივი ესეთი დიქტატორისა მუსოლინის სახით რო იყო და იქით ფრანკო იყო კიდე და ესპანეთში ყველა გიჟი შეიყარა აქ საბჭოთა კავშირში სტალინი და არაფერი განსხვავება არ იყო არც ისინი მუშაობდნენ იტალიელებს არ იმუნებოდნენ ღმერთ შესახებ არაფერს თანამშრომლობა დიქტატურასთან ჩვენთანაც იყო ფორმალურად ეკლესია სტალინის დროს მაგრამ სტალინის სამსახურში იყო აი დღეს ახლა ვითომ გამთავისუფდეთ მაგრამ დღეს ვის სამსახურში ეს უნდა მუდმივად უნდა მუშაობდეს ეკლესია ამ საკითხებზე რომ სოფლიოს ყველა მიღწევები უნდა იყოს ქართულ ენაზე რელიგიას განსაკუთრებით ქრისტოლოგიაში და რაც ეხება ქრისტეს დაბადებას და ქრისტეს ყოფნას და თეოლოგიას ხო ევანგელისტოს მსგავსი რამე არ არის მაინც რუსული ლიტერატურა არის მანძილთან გაპატონებული მართლმადებლური და რაც რუსული მართლმადებლური ეკლესიისთვის არის კანონიკური აი იმას გვთავაზობენ აქ იქნება მამები ალექსანდრე მენი და რა ალექსანდრე მენი კარგი მენია მაგრამ ის ხო მაინც მართლმადებლურ ნიადაგზე დგას და ეს ევროპასთან ეგ ვერ დაგვაახლოებს ჩვენ თუ გვინდა ევროპა
ევროპული გაგება ქრისტიანობის შესახებ შემოვიდანოთ, არა რუსული და ბიზანტიური გაგება. ჩვენ ქრისტეზე გვაქვს ბიზანტიური და რუსული გაგება ქრისტეზე. დაამატეთ ამათ კიდე ქართული ნაციონალური. ასა ევროპული გაგება ეგ არ არის. ყველა ვერ იტყვის ევროპაზე რომ ევროპა არის ათეისტური, ხო? ათეისტები არცერთ ევროპელი ძლიერ მეცნიერები არ იყვნენ. ამასე აბა გაბედოსენ მე და თქვას რომ ევროპელები ათეისტები არიან. ახლა ეს უბრალოდ ტენდენციები წავიდა ასეთი თორემ, ძირებზე ვლაპარაკობ. ხო, ევროპა თუ ათეისტური იყო, მაშინ იქ აყვავდებოდა კომუნისტური წყობა და მარქსიზმ-ლენინიზმი გაიხარებდა, იმიტომ რომ მარქსისტი თეორეტიკოსები ყველა გერმანელები და ინგლისელები იყვნენ. რატო თამენ ქვეყანაში არ განახორციელეს ეგ? გადმოისროლეს აქეთ. აი ხედავთ, იქ მართლმადიდებლობა არ იყო. იქ იყო კათოლიციზმი, იყო პროტესტანტიზმი და ეს ის იმათი აზროვნება, ცოტა სხვანაირია, ის არ დაუშვებდა ისეთ სახელმწიფოს მოწყობას სტალინმა რომ მომიწყო იქა და ლენინმა. ხო? მართლმადიდებლობა როგორ ჩაიხუტა მარქსიზმი? და მე ბოლოს და ბოლოს შეურიგდა მაგას და გამოვიდნენ და ჯერ დაერივნენ ერთმანეთს. მე იცი რა, შეიძლება თანამშრომლობა და დატოვეს. დააბრუნეს ესე მუხტელები და დააბრუნეს ეს. ხოლოს ძალიან მცირე ადგილებით, ხო, მცირე იყო ესე მუხტელების სამღვდელოების. ეხლა გაიზარდეს შტატები ძალიან მაღალ დონეზე. ეკონომიკა შევიდა მასში. სოფლიო დახმარებები არის და უკვე მატერიალურ თვალსაზრისით ეხლა ეკლესიაში შესულა ნიშნავს იმას, რომ სუცოტა თავი გადაიჭინო, ხო? 9 შვილიანი ოჯახი გამოყვებო. საქართველოს მღვდლებს უკვე 9-9 შვილი ყავთ და იმას გამოყვება უნდა, ტასაცმელი უნდა და რეგიტი ადამიანი ვერ ერთ შვილსაც ვერ ყვებავს, ხო? მე 200 ლარი და 300 ლარი, თუნდაც 500 ლარი და ვერ გამოყვებავ 5 შვილიან ოჯახს, ხო? იგი გადასახადებია ყველაფერი. სამღვდლოებას ეგ პრობლემა არ აქვს და უნდა ვაღიაროთ გულზე ხელი დავიდოთ, რომ ძალიან ბევრი მიდის სწორედ ამისთვის და არა ახლა ჩემი სულის ხსენისათვის, იმიტომ რომ ჩემს სულზე და თქვენს სულზე იფიქრა იესო ქრისტემ. და ის ხალხი კიდე, ვინ შეეწირა იესო ქრისტეს რწმენას და დაამოწმა მოწამებრივი სიკვდილით. ეს მოციქულები, რომლებმაც ყველამ იოანეს გარდა მოწამებრივი სიკვდილით, ეს აწამეს, ისე გარდაიცვალნენ. ბართოლომეს ტყავი გააძვრეს, პეტრე თავდაყირა და იმასაკნენ, პავლეს თავი მოჰკვეთეს, ხო, რამოდენიმე იმიდან გადმოაგდეს. მოკლედ ჯვარსაცვეს 2-3, ხო? და ეს დადასტურება იმისა, რომ მათ სიყვარული ქრისტესი დაამტკიცეს და ასე მოვიდა ჩვენამდე ეს და ჩვენ მართლა ჯერა ამ ხალხისა და ესენი არ იყვნენ მედროვეები, ესენი არ იყვნენ ისეთი ხალხი, ვინც იცით არის ფულისათვის და კეთილდღეობისათვის შეაფარეს თავი ეკლესიას. ეს ხალხი ესეთები არ იყვნენ. აი ჩვენთვის სამაგალითონი ვინ არიან და ჩვენ რწმენა არ უნდა დავკარგოთ, მხოლოდ იმიტომ რომ არსებული რელიგიიდან არ შევაფასოთ ქრისტიანობა. არსებული რელიგიიდან ბევრი მოაზროვნე შეცდა, როდესაც თავის დროის რელიგიური ისენი გააკრიტიკა დანიაში კირკეგორმა და აქედან ქრისტიანობაზე ვარი თქვა. ასევე მოუვიდა ფოიერბახს გერმანელს, ასევე მოუვიდა მარქს და თელერიგ მოაზრონებს ინგლისში, რომ ასევე გერმანიაში ისევ ნიჩემ და არსებული ეკლესიაში რაც ხდებოდა, მან გააიგივა ეს ბიბლიასთან და ბიბლიურ ქრისტესთან და თქვა რომ აი ცირა ღმერთი არ არის. არ არის სწორი. ეხლა მე რომ მაგალითად მართმადებლური იმაში შევიდე საქართველოში, მოვიარო რევიზია ჩუმად ჩავატარო, ნახო რომ იქ ბევრი დარღვევებია და თქვა რომ ღმერთი არ არის. აი ესეთი მოუვიდა ინია, როგორ ასქვია ღმერთი არის? ღმერთი არის, მაგრამ ესენი არ არიან ღმერთთან. ნიჩეს უნდა გაეკრიტიკებინა არა ბიბლია და არა ქრისტიანობა, მას უნდა გაეკრიტიკებინა თავისი დროის ეკლესია და რელიგიურობა. მან ეს არ გააკეთა. ლენინსაც ეგ მოუვიდა, იმიტომ რომ სწავლობდა ეგეთ სემინარიაში, ჩაიხედა იმაში. ხო და ცნობილია რომ ცნობილი ადამიანი მართლაც დიდი იმით ტირაჟირებით ახდენს ცოდვის დემონსტრირებას, ხომ? და ამის გამო ეხლა ჩვენ ეხლა ათეისტი გავხდეთ, ეს ბიბლიაში არც არ წერია. ღმერთს არ უნდა აუჯანყდეთ, მხოლოდ იმის გამო, რომ იცი რა, მამაჩემი ათეისტია, დედაჩემი ათეისტია. ის იყოს ათეისტი თუ უნდა. ახლა ეკლესიაში ეხლა თუ პატიოსანი მღვდელები არ არის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ღმერთი არ არის. ღმერთი არის. უბრალოდ მე იქ არ ვივლი მათთან. და მე დავიწყებ ძებნას აი სადარი ნამდვილად და უკვე აღარც არის საჭირო თვითონ მომძებნა და მოვიდა და ჩემენაზე ბიბლია დევს და ამათავისუფლა. დღეს განათლებული ადამიანი აღარ არის დამოკიდებული იმ ორგანიზაციაზე, რომელ ორგანიზაციას ეჭვჭე ეპარა, თორე იცოცხლეთ კარგი დაწესებულება, სადაც იკრიბებიან ქრისტეს გულისთვის და იქ გალობაც კარგი არის, ხარებაც კარგია, ხადაგებაც თუ ქრისტეზე არის. იქ ახლა დიდი სიამოვნებით ვივლი მე ეგეთ გაერთიანებაში, რომ შევიძინო ძმები და დები ქრისტეში. და იქ ახლა რიტუალები, გარდაცვლილება, შიში შემოდის, დიქტატურა, ესეთი გაერთიანება მე არ მჭირდება. იქ ქრისტე სადაც არ არის, იქ გაერთიანებას აზრი არ აქვს. ხო, იქ სხვა გაერთიანება არის. ქრისტეს არ უთქვია, არ გაერთიანდეთ, ქრისტიანები ერთად უნდა იყოს, მაგრამ ლაპარაკი არის, სად გაერთიანდეთ და ქრისტიანი თუ ხარ, მაშინ ვინ არის ეს ქრისტე და ვინ არის ცენტრში, ეს უნდა გაგვაცნოს ქრისტიანი იყო ნიშნავს იმას, ძალიან მაღალ დონეზე იცნობ იესო ქრისტეს
დამსახურებებს, მის წიგს პატივცემ და უკვე იწება შენი აღორძინება და აი ამას კი უკვე ეკლესია, საცოცხალი ადამიანების ეს არის, ხო, ძალკი აღებული ყველა ეკლესიის წარმომადგენელი არის და ეკლესიის თავი ესო არის. ამ ხრი ყველას ცოდავდა სახელმწიფო რელიგიის წარმომადგენელი, კათოლიციზმი და მართლმადიდებლობა. სახელმწიფო რელიგიად არ ითვლება თელერი ქვეყნებში, ამერიკაში მაგალითად, ეკლესია გამოყოფილია ეს და დაფინანსება სახელმწიფოდან არ იღებს. და პოლიტიკური მეშე არ მონაწილეობს, ხო? აგას აქვს დავალება ქრისტეს გაცნობა მოსახლეობისათვის და ადგილობრივი ეკლესიებში მიდიან კვირაში ერთხელ ადამიანები, დაჯდებიან იქ წყნარად, გამოდის განათლებული პასტორი, ძალიან კარგად ფლობს იმსაგანს, რაც იცის ბიბლიას და იწყება ქადაგება, მე ეს არა ერთ ელემენტარული ადამიანების გაცნობა, დახმარება, ვისაც უჭირს რაღაცა და ბიბლიის შესწავლა. რომ ამოცანა არის თითეული ადამიანში ქრისტე უნდა შევიდეს სულიწმინდის სახით, ისე რა გამოვა, ისე ყანყალს რა აზრია, ხო? ამ ხრივ ცოდავენ აღმოსავლეთის ქრისტიანული ეგრეთ წოდებული ქვეყნები, საბერძნეთი, სერბეთი, ბულგარეთი, უკრაინის ნახევარი, რუსეთი და საქართველო. აბა გადახედეთ რა ქვეყნები ეს. ბევრი დღესასწაულები არის, რომ ტვინს რომ აგირებს გაუქმეს ყველაფერის დღესასწაულები და რა აჩემება იმისა, რომ მანდამაინც კვირა არის დღეს. ქრისტეს ეგ არ უთხია. ქრისტიანისთვის ყოველდღე კვირა არის. ეს კვირა რას ნიშნავს? უფლის დღე. ყოველი დღე უფლის დღეა, იმიტომ იმან გაშექმნა დღეების და საათების და ყველაფერი და თუცა ქრისტიანი ხარ, აღარ ხარ გამოყოფილი ერთი დღე ღმერთისთვის, ხო? ეს იყო ძველ აღთქმაში, რომ დაიდვეს ეს ვიდრე ქრისტიანდე. და დღესაც რომ ამას მიზდებს კაცი და განსაკუთრებით ებრაულ სივრცეში, რომ იცი რა, შაბათის დაცვას თხოვს კიდე ადგილობრივ მაცხოვრებლებს, ეს უკვე მკრეხელობაა ქრისტესი. ისინი არ ცნობენ კვირას, ხო, როგორც უფლის დღეს, არ ცნობენ იესო ქრისტეს. აი ებრაელები უცნაურია, ხო, მანდან გამოვიდა იესო. და ჩვენ კიდე ხლა ქართველები ბევრ რაღაცებში მაინც ატყეპილი გვაქვს ეს ბიზანტიური გაგება, მანდან შემოვიდა, ხო, ქრისტიანობა ჩვენთან შემოვიდა მაგიდან. აბა ხლა თავად მაცხოვარ ჩვენთან არულია და კარდაკარ არ დადიოდა. ეგ იყო ისრაელის იმას არ გაცდომია. პავლეც კი პავლე რო პავლეა, ისაც არ შემოსულა ჩვენთან. ლეგენდები მოგვითხრობს თვითონ ანდრია შემოვიდა რაღაცა. ეს ყველაფერი არის გადმოცემები და დოკუმენტები, როგორც ასეთი არადასტურებს ამას, ხო? კი, რა თქმა უნდა, წავიდნენ მოციქულები და მიდიოდა ეს გავრცელება ქრისტიანობის, მაგრამ ქრისტეს ჯვარცმიდან 300 წლის მერე შემოვიდა საქართველოში. ძალიან დიდი დროა, ხო? დააკვირდეთ არა და გადახედეთ ტერიტორიულად, სად არის საქართველო და სად არის ისრაელი, ხო? საიდანაც პავლემ დაიწყო. დაახლოებით არის 2000 კილომეტრი, ან მაქსიმუმ 2500. ეს შეიძლება 300 წელი მომდეს გავრცელებას, რაღაცა შეესაბამება, ხო? აი ესე იგი 337 წელს, ესე იგი მე-4 საუკუნის 30-იან წლებში შემოდის მანდ ქრისტიანობა და ავრცელებს ამას ქალი, ხო? რომელიც მოდის თურქეთიდან, დღევანდელი კაბადოკია თურქეთში არის. თურქეთიდან შემოდის და ამასაც ისე მტრულად ხვდებიან, მეტი რომ არ შეიძლება, მაგრამ აი გონიერი აღმოჩნდა მეფე და მიხვდა მეფემ პირველ რიგში, რა ეს გვაწყობს ჩვენ გავერთიანოთ დაქსაქსული საქართველო, სხვადასხვა კუთხეს, სხვადასხვანაირი რელიგია ქონდა, წარმართობა იყო საქართველოში ისე როგორც რომის იმპერიაში და ამით ქვეყანას ვერ გააერთიანებ. და ეს ყველაზე ხელსაყრელი იყო ერთი რელიგიური სისტემით გავერთიანოთ ყველა და ძალიან ესეთი მედგარე წინააღმდეგობა გაუწიეს ქრისტიანობას მაგ ტერიტორიაზე განსაკუთრებით მთის ხალხმა, ხო? ბოლომდე არ მიიღეს, ხო? თუ იმოგზაურეთ მთაში თქვენ ნახავთ რომ რამდენი რამეა დარჩენილი წარმართული რელიგიიდან, ადგილობრივი ნაციონალური მთის რელიგიიდან. ამის კარგი ილუსტრაციას გვაძლევს, გვიხატავს ვაჟებ შაველა, ხო, თავის სტუმარ მასმენსეში და ალუდა ქეთელაურში. აბა გადახედეთ, იქ რანაირი ქრისტიანობა არის. არეულია ყველაფერი ერთმანეთში. მსხვერპლშეწირება, ხარის, ამის, იმის, ადამიანის ხელის მოჭრა, რაღაცა. როგორ ქრისტე მიიღე და ადამიანს უკვე ხელს აჭრიკა, ლავკლავ, მაგრამ ხელს აჭრიკაცო? ხედავთ, მე-19 საუკუნეშიც ქართველი არ იყო ქრისტიანი. ამას გვეუბნება გიორგი წერეთელი თავის რუხის მგელში, აი მღვდლების შესახებ, როგორი მღვდლების სახეს გვიხატავს ქართული ლიტერატურა და ქართული მწერლობა. ისინი ცხოვრობდნენ კრიტიკული რეალიზმის წარმომადგენელია ყველა ქართველი მწერალი და არც ერთი ქართველი მწერალი არ არის მაგალითად ფანტასტი და განსაკუთრებით მე-19 საუკუნეში და მოდერნისტი მწერალი არ არის საქართველოში, ხო, მე-19 საუკუნეში. ესე იგი არიან კრიტიკული რეალისტები. ეს რას ნიშნავს? ეს ზუსტად ასახავენ იმას, რაც ხდება. და აკრიტიკებენ არსებულ მდგომარეობას, არ მოსწონთ სოციალურ პოლიტიკური ცხოვრება ქართველებისა, რელიგია არ მოსწონთ და აი მწერლებს ეს დაგვიტოვეს ჩვენ, იმიტომ რომ გადავხედოთ რა სურათები დაგვიტოვეს მათ. მიფუჩეჩებულია ეს დღეს. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ საიდან მოდიარ. თუ ეხლა მაგარი ქრისტიანები ვიყავით, მაგარ ქრისტიანს ეკადრება ისე მოექცეს ქალს, რომელსაც ექცევიან, თქვათ, კლდიაშვილის გმირები, გახსოვთ ალბათ ირინეს ბედნიერება,
გამუშაძეს გაჭიროება, სად იყო მან სამღვდელოება, ან როგორი მღვდელის გვიხატავს ჩვენ ნიკოლორთ კიფანიძე, აი ეპისკოპოსი ნადირობაზე, ეს გაუბედურებული მღვდელი, რომელსაც საჭმელი არა აქვს, ხო? და ან როგორ გვიხატავს ჩვენ ამას ეკატერინე გაბაშვილი, მე ეკრანიზირებულია მაგდანას ლურჯათი. რა მღვდლები არიან ესენი? კინო ხელოვნებაში როგორ არის წარმოჩენილი ეს რა? ეს ვიღაცა მეტყვის კომუნისტების მითითებით იყო? როგორ შენ რატო აკეთებ მაგას ჩვენ თურწმენა გაქვს? ესე ყველა ჩვენთანგანს რეჟისორი იქნებოდ, რა ალერგია ქონდა მღვდელზე და სამღვდელოებაზე და რელიგიაზე. ეხლა ყველა ეს მოდაშია და შეცვიდნენ. რა დღეს არა აქვთ ალერგია? გავადრო 50 წლის მერე რაღაცა ან ათეიზმი იქნება მანდა და ქრისტიანობა ცოტა იქნება. ეგ ნამდვილად ესე იქნება, ეს აუჯანყდებიან, მოვა თაობა რომ აუჯანყდება ასეთ რელიგიურ გაგებას დღეს რაც ხდება. ეს არ არის ქრისტიანობა კაცო ხო? ა ზუსტად ამას აუჯანყდნენ კომუნისტები ახალგაზრდები რომ მოვიდნენ გადახედნენ ღვთლები იტყუებოდნენ ღვთლები მამაძაღლობდნენ რა უნდა ამის დაჭერას კარგი ვიბრმავებთ ვას ერთი დღე ორი დღე სამი დღე მაგრამ ბოლოს და ბოლოს ისე ვართ მოწყობილი ადამიანები რომ რამდენჯერ დაიბრმავებთ ვას შეიძლება სიყვარულის გამო ცოლს ერთხელ აპატიო რაღაცა მოგატყუა მეორეთ აპატიო მაგრამ მე ასეთ ვეღარ აპატიებთ იცი ხო ესე იგი ამხელთ რო იცი რა იტყუები შენ და ეს ახლა ცოლმა ცუდად გაიგოს და ვერ გაიგოს რომ მე იცი მოვიტყუე დავიბრმავე თვალები და ვითომ იცი მომატყუე შენ ესე ამას ქვია თვითმოტყუება მე მატყუებ შენ მაგრამ არ გამხილ და ესე თვითონ მდგომარეობა ახლა ეკლესიაში დავიჯერე ახლა ჩვენი ქართველები ვერ ხედავენ იმას რაც ხდება რა მავნე რაღაცები ხდება მართლმადიდებლობაში ეს და ტაბუდადებული როა ეს ხო გამოიწვევს ბოლოს აჯანყებას და სწორედ იმ ათეიზმის წარმშობას რაც ანდრომა თქვა აბა ათეიზმი როგორ უნდა მოვიდეს ეს მოვიდა ნიჩსეს, ეს მოვიდა ვოერბახს, ლენინს. ლენინი, სტალინი გამოსული არიან სასულიერო სემინარიებიდან. შეიძლება კაცი სასულიერო სემინარიიდან გამოსული ათეისტი იქცეს? ეგ რა სასწავლიდნენ ისეც იქ, რომ ესენი ათეისტებად მოგვევლინენ? არასწორად იყო. ღმერთის წარმოჩენა ხარ. პავლეს მოწაფეები ათეისტი არავინ არ იქნებოდა. ქრისტეს ათეისტი არავინ არ ყოლია. თვით იუდაც კი. იუდა არიყო ათეისტი. ხო? ის არ უარყოფდა ღმერთს, იგი აღიარებდა ღმერთს, ელოდებოდა ღმერთს, მაგრამ ვერ შეიცნო ქრისტეში ღმერთი, მას პოლიტიკური ლიდერი უნდა და ღმერთიდან გამოგზავნილი. ამიტომ ის ღმერთს არიღებდა ისეთ როგორც წარმოაჩინა მაცხოვარმა და ელოდებოდა მამისგან ისეთ პიროვნებას, რომელიც რომაელებისგან გაანთავისუფლდა ისრაელერს და ნანიტნანად იმებს ქვეყანას დაუბრუნდა და გაუფართოვებდა. იუდამ ვერ გაიგო რა, აიხლეთა დაიხლეთა გასცა ჩვენი იესო იმ მოსაზრებით იქნებ გაბრაზდეს და აუჯანყდეს იმას, მაგრამ კოვზი ნაცარში ჩაუვარდა. ალბათ ის უყურებდა ამას, რაც მოხდა და თვითონ შეიგნოს, მე ის ვერცხლიც გადაყარა, მიმოაბნე და თავი ჩამოიხჩო. შეცდომას შეცდომა დაუუმატა, იმიტომ რომ თავი არ უნდა ჩამოიხჩო მას, იმიტომ რომ ყველაფერი გეპატიება. არ არსებობს იესოსთვის რაიმე დააშავოს ადამიანმა და იგი შეწყალებულ ნაპატიები არ იყოს. იუდამ ვერ გაიგო იესო. და მისი ტრაგედიაც ეგ არის, ხო? იუდა ამით პირდაპირ ესე იგი ჯოჯოხეთისკენ კარები შეაღო თავად მაცხოვარი, ამათ მოციქულები ამას გვეუბნებიან, ხო? გამოთქმაც არის იუდას გზა. ეს არის ღალატის და არა მარტო ღალატის. ღალატი არ არის პრობლემა. ღალატით რო უღალატებ ადამიანებს და მოინანიებ ქრისტესთან, ეგ გეპატიო, მაგრამ იუდას გზა ჯოჯოხეთის გზა არის. ამას როცა იტყვიან იუდას გზას არ დაადგეო, ეს ის გზა არის, რომელიც ჯოჯოხეთით მთავრდება და ჯოჯოხეთი ესეთი ადგილია, სადაც ადამიანი შეგნებულად ცხოვრობს და იტანჯება მარადიულად. წარმოიდგინეთ, ხო, ტანჯვა რო გაგიხანგრძლივონ თქვენ და არ კვდებოდეთ. ეს საშინელებაა, ჩვენ ვიცით რომ ყველანაირ ტანჯვას დედამიწაზე დასასრული აქვს და ყველაზე ძლიერი სენით შეპყრობილი ადამიანიც კი იმის იმედი აქვს რომ ერთჩვენერ დღეს ეს შეწყდება და მართლაც შეწყდება ეს ხო დამთავრდება და ეხლა ჯოჯოხეთი კიდე ადგილი არის სადაც ეს მარადიული ტანჯვა იქნება გამუდმებით სადაც ღმერთი არ იქნება შეწყალება არ იქნება ამოხსნა არ იქნება ხო თუმცა არსებობს თეორიები რომ იცი რა ქრისტე იქაც ჩავა გამოხსნეს ესეც რომ ეს ბიბლია არ ადასტურებს ხო და ეხლა დღევანდელი ვითარებაც კიდე საქართველოსაც სწორედ ეს არის ესეთი რელიგიური ეს ურთიერთობა რაც ხდება დღეს ამის გაგრძელება ჭრიში და ის იქნება აჯანყება მოსახლეობა დიდხანს ვეღარ გაუძლებს ამ ტყუილებს იმიტომ რომ ჩვენ უცებ აი მოშიებულები ჩეცვიდეთ იმებს და არავის ტვინი არ ქონია რომ გადახედოს მყდლები ვინ არიან საიდან ფინანსდებიან ეს უკვე აზროვნება რო გააყვე. აი რატომ ხარ რუსებთან? თუ ევროპასთან მივდივართ, რა გვინდა ეს მართლმადიდებლობა? ელემენტარულ ლოგიკური ის არის. მართლმადიდებელი თუნდაც იმიტომ რომ რუსები არიან, არ ვიქნები მართლმადიდებელი. ხო, გახდი პროტესტანტი და მეტი ის აქვს შანსი ევროპელებს რომ გადაგაფაროს და შეგიფაროს. ელემენტარულად პოლიტიკური თვალსაზრისითაც კი კათოლიკე რო გახდეს საქართველო, ჩამოშორდება რუსეთის იმპერიას, იცი თუ არა? ბოლოს აქ დაგიცავენ, დასავლეთი დაიცავს უკვე ნატოსში შესulis პრეტენზია უკვე გექნება და დაგიცავენ, მაგრამ მართლმადიდებლობ რუსებთან ახარ,
روسებია მართლმადიდებლები, შენახარდა ბერძნები კიდე და ეს ბერძენიც კიდე ძალიან ბევრ ქართველმა ვერ გაიგო რაშვაში ეგაო. რაშვაში კი არა ეს თავშია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სამხედროებას. არაფერი არ აკა ბერძენი ნახეთ როგორ გარიყული არის ევროპაში. არ ეწერება ეს ევროპულ სტრუქტურებში, ცით. აი ნახეთ აი ბერძენის გარეგნობა, ბერძენის გაუბედურებულია ცხოვრებით. აი სად ბერძენი და სად თქვა შვეიცარიელი, გერმანელი, ავსტრიელი, ჰოლანდელი. აი ნახეთ რა დღეში არიან. შეტენეს ეგ მხოლოდ იმიტომ რომ რუსებს რო არ წაეყვანათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სანათესაო კავშირები უფრო ბერძნებს ხოხდებით რუსებთან აქვთ. და ეს პოლიტიკაა, რო იცი არ დავანებოთ. უფრო მეტი აი თურქებიც კი არ უნდა შეესულიყვნენ რუსების გავლენის ქვეშ და მომენტალურად იქ ნატო ჯარები შევიდა, თორე რა საქმე აქვს თურქებთან, ხო? ევროპას მუსულმანურ თურქებთან. ეს პოლიტიკა არის და ამ პოლიტიკური თვალსაზრისით მაინც იმას გვექნა ვარი გვეთქვა რომ დაიწყო ეგ მართმადიდებლად რეფორმაცია, არა და არ ეშვება რა ამას რაღაც საზოგადოება, იმიტომ რომ ვაიმე ეს თუ წავა ჩვენ გარდავიცვლებით, ქართველობას დავკარგავთ. ქართველობას არ დავკარგავთ ჩვენ არანაირად. ზო კომუნისტების როს არ დაკარგავია ჩვენ ქართველობა და ათეისტურ ღრმა ათეისტურ ქვეყანაში 70 წელი ცხოვრობდა საქართველო. დავკარგეთ ქართველობა. ენა დავკარგეთ თუ პირიქით. ღრმა ათეისტურ ქვეყანაში ჩვენ გამრავლდით ფიზიკურად. ენაც დაიხვეწა. განათლება მაღალ დონეზე მაშინ წამოვიდა. სა ჩვენ და სამარცხინოდ კომუნისტების დროს მოხდა ყველა უნივერსიტეტის დაარსება, აკადემიების, მეცნიერებათა, სამხატვრების ინსტიტუტები, ყველა წერა, ყველა პრობლემა გადაიჭრა, რაც რაზედაც ოცნებობდა ჩვენი თეთრგდალეულები ილია ჭავჭავაძე, რაზე ოცნებობდა, გახსოვთ ილია ჭავჭავაძე, წერა კითხვის გავრცელებდა კაცი. ეხლა უაღდეს ილია გადაირევა, აი ყველა ინსტიტუტში სწავლობს, ყველა ირჩევს იუცხვენებიციან, საზღვარგარეთ სწავლობენ. აი ილიას ოცნება აღსრულდა, მაგრამ ილია არ შეჩერდებოდა, ეს რა ხდება? რო შეიხედავდა სამღვდელოებაში. ეს რა ჯანდაბა არის? ილია გააფართოვდებოდა იმენ ევროპული აზროვნებისკენ იხედებოდა ილიაც, მაგრამ ვერ გაწვდა ევროპას, ხო? ისევ რუსეთიდან უნდა ევროპის დანახვა, იმიტომ რომ რუსეთის გარკვეული ნაწილი ევრაზია არის რუსეთი, ხო იცით? ტერიტორიით რუს ურალს იქით არის აზია, ურალს აქეთ ევროპა არის და ურალს აქეთ არის რუსეთის გარკვეული დიდი ნაწილი. აი სანქტ-პეტერბურგი, მოსკოვი, ეს ევროპული ნაწილებია და ეთყობა კიდევაც რუსებს, ხო? რუსები უფრო ევროპელები ჩანან ვიდრე ჩვენ. გარეგნობა მათი, მათი თელერიგი რაღაცეები და ჩვენ აზიური მენტალიტეტი გვაქვს, აზიური გარეგნობა გვაქვს, თურქებთან მეტი სიახლოვე გვაქვს, ირანელებთან, სახელების არსული გვაქვს ბევრი, ხო ჭამის კულტურა აზიური, აი ძალიან ახლოს დგევარ ჩვენ ჭამის კულტურაში თურქებთან. ხო ქალთან ურთიერთობა თურქული გვაქვს. როგორც თურქი არის გადარეული ქალზე რო გაევლის, შეხედავს უკანალებს და გამოეკიდება უკან და აეტუზება, ასეთი იყო ქართველიც. რაც მან ვიყავი. რუსი ესეთი არ არის, ესეთი ტორღიალა ავტობუსში, ტორღიალა რუსი, იშვიათია ბოლო-ბოლო შარ ტორღიალა ქართველები ბევრი ვიცოდი მე. ტორღიალა თურქები თურქეთში, ხო? ქალს განსაკუთრებით ტურის გამოიკიდება ყველა ბოზი ეგონა თურქეთს ახლა ტურისტი და ეს შეგნება არის. ეს ხომ სწორი არ არის, ხო? ხო და აი ესეთი დაახლოება ჩვენ ევროპელი განსხვავდება. ევროპელი არ არის მასეთი, ხო? ნაძირალები ყველგან არის, მაგრამ მე ვლაპარაკობ ძირითადად აი ბირთვი. ხო ევროპული მაღალი შეგნება იმას ქალს შეურაცხყოფას არ მეაყენებს ქუჩაში ფშტვენით და იმით არ გამოეკიდება, ხო? ავტობუსში კიდე არ შეაწუხებს. ახლა ჩვენ ახლა პირადად მე ბევრი სისულელეები მინახია თბილისის მეტროში და ტროლეიბუსებში, როცა ტროლეიბუსი დადიოდა, ხო? არანაკლები თურქეთში. ყოველთ საქონელი ხალხი ცხოვრობდა თურქეთშიც ამხრივ. აზიური მენტალიტეტი ეგ არის, ხო? ეს დაბალი კულტურა არის და დაბალ კულტურას ჭირდება ალიკაპი. და რელიგია ერთ-ერთი ალიკაპი არის საზოგადოებისათვის, რომ ამორდოს ისა და გააჩეროს, აშიაშინოს. ხო დაშინების რელიგია ეგეთ იმაში. აი მუსულმანობა აშინებს მორწმუნეებს, იცი? არ გააკეთო ეს. ასევე მართლმადიდებლობა არის დაშინების რელიგია. ქრისტიანობა სიხარულის რელიგიის არის, სიცოცხლეს არის სოფხედულობა, რომელიც სიყვარული და ეს შეგნება, მაღალი შეგნებას გვასწავლის იესო. მაღალი შენ რო გააკონტროლო შენი თავი, სწორად დაგვანახებს ქალს, სწორად დაგვანახებს კაცს. ჩვენ თავს და სწორად რო ხედავ უკვე შენი ადგილის მოიძებნება, შენი პარაც მოიძებნება. აღარ იქნები აი ზაღლივით ნერწმორეული და სუნზე რო გაეკიდები ქალს და სისულელებს გააკეთებ, ხო? აი ეს რო აღიკვეთოს, აი თელი ქვეყნებში დიქტატორული წყობა არის. ესეც ღმერთმა დაუშვა. თუ არ მიდიხართ იესოსთან, მაშინ დიქტატურაა საჭირო და დიქტატორი კარგ რაღაცას აკეთებს, ხო? გარკვეული დონეზე, მაინც ანარქია აღარ არის. სრულყოფილი არ არის ქვეყანა, მაგრამ მაინც შეიძლება გადაადგილება ეგეთ ქვეყნებში, ხო? აი რო პოლიცია არის, პოლიციურისა და პოლიციის შიში აქვს რიგით ადამიანს და აღარ გიბედავს არაფერს, თორე თუ პოლიცია არ იქნა, ხალხს გადაჯეგავენ, ხო, იქ თურქეთში, საქართველოში. საქართველოში ეს შიში რო არ იყოს პოლიციის ახლა. მანდაც ეს კაცებიც რა გონიათ რა ანგელოზები არიან, რა არიტაცებდნენ ქალებს მანდა თუ არ ყიდიდნენ ბავშვებს თურქეთში, რა სავსეა ქართლის ცხოვრება მაგითი.
რატგან ახლა გაფერადება ქართველების წარმოჩენა რომ მაგრები ვართ. არ გვინდა ეს ახლა მაგრები არა ეგ ქრისტემ თქვა არავინ არ არის მაგარი, არავინ არ არის მართალი და ახლა ჩვენ რანანები ვართ მართლები და მაგრები არაფერის მაქნისი ერი ჯერჯერობით მსოფლიო იმ სტანდარტების დონეზე ხომ? აი ხა მსოფლიო სასწორზე ჩვენ არაფერს არ წარმოადგენთ ხომ? თავარია რას იწონი კაცობრიობის სასწორზე თქვა გოეთემ ეკერმანთან საუბარში. სხვა დანარჩენი ფაციფუცია. ესე იგი თუ კაცობრიობის სასწორზე ჩვენ არ ავიწონებთ, ჩვენ ფაციფუცა ერები ვყოფილი ვართ. და ძალიან ბევრი ქვეყნები არის ფაციფუცა სახელმწიფოები. ფაციფუცობენ რა, აი ჩვენ ახლა დემოკრატია ფაციფუცი არის. კარგი. ის არის ეს აფორიზმი თუ შეხედულება გოეთესი, ხომ? რა თქმა უნდა, დღეს ახლა კომპიუტერი და ისეთ იმაში შევედით ჩვენ რომ ცოტა უფრო შეიზღუდა ჩვენი დროის უკმარისობის გამო აქ ელექტრონიკა, ჩართული, თუ სხვა ისენია საშუალებები და წიგს როგორც ასეთ იცი თანდათან უკვე ემშვიდობება მკითხველი. ფართო მკითხველი უკვე როგორც ევროპაში ისე ამერიკაში და მთელ მსოფლიოში მკითხველი აღარ აყავს წიგნებს რო იცოდეთ. ეს არ არის მარტო საქართველოს სცენი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ წიგნმა დაკარგა თავისი ფუნქცია, წიგნს თავისი გემო და ის აქვს თუ გაუსინჯავს, იქ აი წიგნი ერთი, აი რამე არის, ჩააჩა დარჩენ მასთან წაი გითხო. ამისთვის არის საჭირო განწყობა, დრო, მაგრამ დღეს არ არის ამასეთი ისა, ხო? ხო, რომანების წაკითხვა, ახლა ომი და მშვიდობის წაკითხვა ცოტა არ იყოს ახლა მართლაც მოძველებული არის. ხო, საინტერესოა, მაგრამ დააკვირდით, აი მაგის დრო არ ხჩება ადამიანს, ხო? თუ არ ახარ ფილოლოგი და განსაკუთრებით რუსული ენა და ლიტერატურის სპეციალისტი იძულებით რომ გასწავლიან ამას. დღეს ლიტერატურას სპეციალობაზე თუ ეუფლებიან თორე სპეციალობის გარდა თავის ინიციატივით ძალიან იშვიათია ვინმე ახალგაზრდა კითხულობდეს ლიტერატურას. მე უკვე გამოკითხვაც არ დამჭირდება თქვა რომ შექსპირის შემოქმედებას მე მგონი დღევანდელი ახალგაზრდობა საერთოდ არ იცნობს გარდა იმისა რომ გვარი გაუგია. ხო? იმიტომ რომ არ მე კითხულობს მაგას ახლა, მაგას აი გითხავენ და ახლა შექსპირის პიესებს. ხო? თან ქართულად არის ყველაფერი ნათარგმნი, როიცოდეთ, ერთ-ერთი წერალი, პოეტი, რომელიც ნათარგმნია ქართულ ენაზე თავიდან ბოლომდე. თითქმის ყოველი 37 პიესა მაგისი ნათარგმნი არის თავისი სონეტებითაც. სონეტებიც ითარგმნა. მიუხედავად ამისა, მაგი რა, იდგმებოდა სცენაზე, მაგრამ თითზე იქნება ალბათ საქართველოს ჩამოსათვლელი პიროვნება, რომელიც ამას კითხულობს და რაღაც ესთეტიურ სიამოვნებას გებულობს, თქვა ჰამლეტს კითხულობს, ოტელოსი და მაკბეტი, ასენი ხო, არადა ძალიან ძლიერი სოციალური თემები არის, გაშლილი ძალიან მარადიული პრობლემები, ძალიან სატანური სამყაროს კარგი მხატვარი არის შექსპირი და ამავე დროს არადა გასვა თვითონ პიროვნება ძალიან ქრისტიანი იყო. აი ორიგინალში ეს არის ძალიან კარგი საკითხავი, რომ იცოდეთ, აი გაწყობილი არის და თარგმანიც ახლა როცა ითარგმნება ეს და შედარებით ახლა ქართული თარგმანი მოისუსტებს, სხვა თქვა რუსულ თარგმანს რო შევატაროთ. რუსულში შენარჩუნებულია მაინც რითმი და რიტმი აი ამ ესეთი ორიგინალისა, მაგრამ ორიგინალთან ვერ მივა. ხო, იმიტომ რომ ეს პოეტური მაზია რა, გაწყობილი, ეს არ არის პროზაულ სტილში დაწერილი. სხვათაშორის ბიბლიაც ძალიან ბევრი რიგი ადგილები გაწყობილი არის რითმულად, აი ფსალმუნები გინდა, აკროხოსტიკული ის არის ფორმა, ბევრი 18 ფსალმუნი ესე არის დაწერილი ამ ფაზე გაწყობილი იმაზე. ასევე იობი არის პოეტურად დაწერილი, ასევე არის რითა ორიგინალში ქებათა ქება. იცით როგორი საკითხავია ესა? ხო და როცა ამას თარგმნელი თარგმნის ძალიან საჭირო არის თარგმნა ღმერთის ის იყოს, აი მოყვარული. ღმერთი უნდა უყვარდეს, რა ცოცხალი ღმერთი. და ის მიაწვდის ამას რა, როგორ უნდა თარგმნოს ეს კარგად დაალაგ, აიაზროს სიყვარულით, გამიგე გადმოიტანოს და არა ისე. ამიგე ელემენტარული შინაარსი და ფაბულა გადმოიტანოს. ან სიტყვა კაზმული მწერლობით და ვარანჭილიანი ქართულით, აი ჩაღარარჭული ქართულით გადმოიტანოს და შინაარსი კიდე დამიტოვოს. რა თქვათ, აი პლატონი რო ითარგმნა ძველ ბერძნულიდან, იქ ახლა ორიგინალს ძალიან დაშორებულია თელი რიგი ისენი ადგილები. ძველი ქართულით არის შემოტანილი ნათარგმნი და აი ზუსტი სიტყვა, ხო პლატონი ზუსტად ხმარობს სიტყვებს, როცა აღწერს მოვლენებს, ხო, საგანებს. ის ზუსტი ლექსიკონით სარგებლობს. და ამის თარგმანი მოითხოვს სწორედ ამას, რომ ქართულში თუ ადეკვატური სიტყვები არ არის, მაშინ ბერძნული უნდა შემოიტანო და განმარტო ეს სიტყვა რას ნიშნავს ორიგინალში. რათა მე გავიგო პლატონის ნააზრევი. რაზე ამ კაცს დანიშნული, აი გონება დამიზნული და რა პრობლემას და რას აღწერს, რას გვთავაზობს, ხომ? ეს ეგ ერთ-ერთი ძლიერი მოაზროვნე არის დასავლურ სამყაროში პლატონი, ხო? ჩვენ ვითომ თარგმნეთ ეგ აქა-იქ მიმობნეული არის რაღაც რაღაცეები რამოდენიმე, მაგრამ არ დაადგა საშუალო რომ გამოიცეს აკადემიურ დონეზე. აკადემიურ დონეზე მუხრამაჭავარიანი გამოიცა, მურმალებანიძე, კალაქტიონი, ტიციან ტაბიძე. კი ბატონო, აი ქართულია, მაგრამ იმა რა დააშავა ის ხომ კაცობრიობისთვის განკუთვნილი ეს ნაწარმოებებია. ყოველას ის ნაციონალობის საზღვრებს შორდება. სცილდება, ის კოსმოპოლიტური არის, ის ადამიანური არის, მაგრამ გალაქტიონის ლექსები ქართული არის, ქართველის გარდა არავის არ ჭირდება ეგა.
خو واجه گالاکتون اس اس არის ზოგად საკაცობრიო პრობლემები ეგ რომ ესე იყოს ყველა ენაზე ითარგმნებოდა ეგა მაგრამ გალაქტიონი საქართველოს ვერ გაცდა საქართველოს საზღვარს ხო ეს და სამწუხაროდ უკვე ქართველებსაც უკვე დაიწყებული აქვს გალაქტიონის ვთქვათ ესთეტიკა და მისი პოეზია ასევე ბარათაშვილი და აღარ არის ეგ დრო ხო უკვე უტევს სხვა რამე გართობა შემოდის კომპიუტერული თამაშობები და ფანტაზიები და ფანტასტიკური ისინი და ჯადოქრობა და უფრო გავრცელებული არის სატანურ ოკულტისტური ისა თანამედროვე ახალგაზრდებში ვთქვათ აი სააკაშვილი რო ახალი იმას ახალისებს ახალგაზრდებს ძირითადად ეგ ახალგაზრდები უფრო არიან აი უფრო მოდერნისტული მიმართულების რელიგიაშიც და ყველაფერშიც ეგ ეგ რათა მე ახლა სატანური ისინი შემოვიდეს მან და რაღაცაზე ნაკოლკები და რაღაცეები ამე ეს რა დასავლეთი ეს არ არის დასავლეთი არის ეგ მაგრამ ეგ არ არის დასავლეთი და მანდამაც რო ისინი შემოდის მანდა და საშინელი აგნოსტიციზმი და საშინელი ოკულტიზმი და ჯადოქრობა და ნათარგმნი არის თინეიჯერებზე საკითხავი წიგნი რო არის ხო ეკრანიზირებული რო არის როულინგის ჯოანა როულინგის ნაწარმოები რო არის ალბათ იცით ხო ეს რა ვიცი ეს რაჯანდაბა არის ეს ხო ეგ ითარგმნა ქართულ ენაზე არ არის სასაცილო მაშინ როდესაც ჩვენ არ გვაქვს კლასიკური აი ბერძნული მიღწევები აი შედევრები არ არის ნათარგმნი ხო აი ეს რაჯანდაბა თმიდა ეს აი ხედავთ კონიუნქტურაა ეს მოთხოვნილება ეპოქის ახალგაზრდობას ეგჭირდება და უფრო ფანტასტიკური ლიტერატურა უფრო აი ესეთი უჟასები აი თრილერი რო ქვია თრილერ აი ეს ცახცახს რო იწევს და რაღაცა ადრენალინს რო წევს აი ეს არაფრის მომცემი არ არის აზროვნებას ეს კლავს და გადახედათ ფილმებში და შეიჭრე ეგა დღეს კინოხელოვნების ძალიან დიდი დასავლურში აი ამერიკულში ჰოლივუდში ყვე გაბატონდა სწორედ ესა ფანტასტიკურ რაღაცა ეგრეთ წოდებული ბაევიკები და ეს ისინი არაფრის მომცემი არ არის ეს საზოგადოების დეგრადაციას მიანიშნებს რო იცოდეთ აი დღეს ეს 400-500 გვერდიან წიგნებს აღარავინ აღარ კითხულობს თქვა რომანებს და ამ ხრივ ლიტერატურული ცნობიერება ჩვენი ესა არ ვითარდება ხო ესთეტიკური ადამიანი ესთეტიკასაც მოიცავს და არ არის მარტო მშრალი ისა რა თქვა პოლიტიზირებული ახლა საქართველოს ფლატ პოლიტიზირებული ახლა აღარ არის მანდ ეს დესპოტები ხელოვნებაზე და ესთეტიკური წერილები აღარ იწერება ახლა თქვა აი განხილვები ლიტერატურისა და ეს რაც თავის დროზე 60-60-იან წლებში სპეციალური ალმანახები გამოდიოდა და ყოველთვის ეხმაურებოდნენ ლიტერატურულ აი ნაწარმოებს თუთაშხეს გამოსვლას უამრავი წერილი მოყვა კარგი ლიტერატურათ მწოდნეებისა საქართველოსში და ეს ხელს უწყობდა ის თვითონ ჩამოყალიბებას ვთქვათ აი კარგად და სწორად წაგაკითხოს ხო დღეს ახლა რა ვიცი ციგნებიც აღარ გამოდის მე მგონი და ამხრივ ლიტერატურული კრიტიკოსები კი არა საერთოდ კრიტიკოსები აღარ არიან აღარც კინომწოდნეები ვთქვათ ამდენი ფილმები გამოდის და ყველა ახლა ესე ბრმად ხედვაც ხომ არ არის სწორი იცი აქ არის უკვე მუშაობა საჭირო ხო აი დადგეს კაცი და რა ფილმებიც იმედის და რაც არის პოპულარული იმის გარჩევა იყოს საინტერესო ხო ამ თაკ აი ანთეატრალური პიესები იდგმება უამრავი თეატრალური წარმოდგენებია თბილისში ხო ასე თუ ისე სეზონი რო იხსნება ა არაფერი მაღალხატრული მე რასაც ვადევნებ თავს თუ არის რამე და მე არ ვიცი არ მომაწოდეთ წავიკითხო კარგი აი აი ესეთი წერილები ესთეტიკური წერილები ხელოვნებაზე ლიტერატურაზე აღარ არის გაქრა აქ სივრცედან და საშროება არის ადამიანის რობოტად ქცევისა და ახალგაზრდის ახალგაზრდაში ჩაკვდესის რაც თქვენში არის მაგალითად რომანტიული ხედვა და აი სულიერი და ელემენტარული ხო რაც ახლა ჩვენ ლაპარაკობდით ხო და ხისტი გახდება საზოგადოება იცით და უკვე ელემენტარულად ძალიან ისეთი წარმოების ცნობიერება შეიძლება შეიძლება ავტომატო ფულის კეთება და მეტი არაფერი და ხორცის გახარება როგორც არასდროს ალბათ ახლა შეიძლება დაგიკვირდეთ მაგრამ კომუნისტურ სივრცეში უფრო მეტად უფრო ინტელექტუალური იყო რიგითი ადამიანი ასე თუ ის შედარებით ხო და განსაკუთრებით 50-იან წლებში როცა ის თაობა იყო გურამრჩეული შვილის და ეგ თაობა იკრიბებოდნენ თქვათ რუსთაველზე და ლიტერატურული დებატები იყო თავად მე ვარ დასწრებული მწერალთა კავშირში ძალიან ბევრ ლიტერატურულ ახალ წიგნების გარჩევას და ძალიან კარგი მწერლები გამოდიოდნენ და მე სწავლობდი ქართულ ენას და სასიამოვნო იყო მოსმენა ამისი როცა შემოდის ისეთი ტექნიკა რომელიც ჩვენ არ შეგვიქმნია შესაბამისი ლექსიკონი იქიდან მოყვება საიდანაც ტექნიკა შემოვიდა და ახლა ქართველებს ვერ დაუწყებთ ძებნას ხო მანდ დიდი რეფორმაციებია ჩასატარებელი აქ ენათმეცნიერება და თელი საზოგადოება უნდა იყოს წერლობას აი ეს დანიშნულება აქვს ხო აბრა აქ იგონებენ ახალ სიტყვებს და შემოდის ესე ხო რომ გადახედავთ მდიდარია ხო ქართული ლიტერატურა თუ იცის კაცმა კარგად ის უკვე ქართულათაც კარგად საუბრობს თუ აქ წაკითხული რუსთაველი გურამიშვილი ვაჟა აკაკი გალაქტიონი აი მანდ თუ ვისაც ეს არა აქ წაკითხული აკი ვერც ლაპარაკობენ პროვინციაში გადიდა ნახეთ დაელაპარაკეთ ქართულს ის ქართულად ვერ ლაპარაკობს ის პროვინციელია თავიდან ბოლომდე მოკლე ლექსიკონი აქვს და
აი ციგანების უკითხაობა მწორედ ეს წარმოშა და არა მარტო საქართველოში, ესპანეთშიც ხო არ გონიათ, ესპანურ ენაში არის 600,000-მდე სიტყვა. ხო, ერთ-ერთი ყოვლის მომცველი ლექსიკონია, ესე მარაგი, ხო, რამნა დაგვრთ, აი 600,000. ხო, ესე ინგლისურზეც არის თელერი რაღაცეებში და ეხლა რიგით ესპანელი ამ სიტყვას იყენებს 600,000. მისა ყოველდღიურ ხმარებაში იქნება ალბათ ერთი 50 სიტყვა და ამის ტრიალი არის სულ. ასევე ქართულში, ჩვენ ქართულში თელიმებ უცხოებმებ მარაგით რო შევიდეთ, 150,000 სიტყვა არის ქართულ ენაში. ხო, აქ თუ შევა ტექნიკური, ყველა მთლიანად აღებული. ხო, ამას დაამატეთ დიალექტიკური და ასე შემდეგ. მაგრამ ვინმე იყენებს 150,000 სიტყვას? ძალიან ბევრი ქართული არც იცის, ხო? უფრო რუსული იმებით ვიყავით რა დიდხანს, რუსული სიტყვები შემოვიდა და გავაქართულეთ ჩვენ. შემდეგ შემოვიდა ლათინური, შემოვიდა სომხური, სპარსული, თურქული, ახლა ინგლისური უტევს. ხო, ახლა უკვე ინგლისური მოგვეძალა ჩვენ და ქართული ექვივალენტების ძებნა უჭირთ. იმი უნდა ჩაუჯდე ამას ძველ ქართულს და შესატყვის სიტყვები მოძებნო, რომ არ შემოგვიტიოს ენამ და არ გაგწიოს გვერდზე, იმიტომ რომ ახლა ომი მიდის, ხო, ცნობიერება ცნობიერებას ეჯახება, ენა ენას ეჯახება, კულტურა კულტურას და მაღალი ენა და ცნობიერება საშიშროებას არ უშენ ჩაყვალაპოს რო იცოდეთ რა. ამაზე ორი აზრი არ არის. და ამიტომ არის აუცილებელი ცნობიერების მაღალ საფეხურზე ასვლა და ეს არ მოხერხდება თუ არა აი მაღალ მატერიებთან სიახლოვე და თუ არა ტრანსცენდენტთან დამიზნებულობა ჩვენი ცნობიერებისა. სწორედ მაგიტომ ხიბლავს მე ღვთის წერილი და ბიბლია, რომ ძალიან ძლიერი ის აქვს მაგას აი ზემოქმედება ადამიანის გონებაზე, მუდმე ურთიერთობამ და მასზე თმა წიგნების კითხვამ მე ჩემში რაღაც მეტად გააფართოვა ის თვალსაწიერი, გააფართოვა ეს დედამიწა, დედამიწა სხვანაირად დაგვანახა, უფრო კარგად მაკითხებს თელერიგ მწერლებს, გაუგებარი მწერლები გასაგები გახადა, საზოგადოებრივი პიროვნებაცა ვართ, ჩვენ არა ვართ, ტყეში არ ცხოვრობთ, ხო, გინდა არ გინდა ურთიერთობა გვაქვს და რომ სწორი იყოს ჩვენი ურთიერთობა ადამიანებთან, დროზე იყოს თქვა კრიტიკა, დროზე იყოს ეს, დროოთ არ იყოს ჩვენი მოქმედებები, ამისთვის საჭირო არის ცოდნა, ხო, და ლიტერატურაში მთავარი მოქმედი მე არის ადამიანი, ხო, ლიტერატურა არ არსებობს ადამიანის გარეშე, ესე იგი იქნება ლიტერატურა და აღწერილი იქნება ეს ნაწარმოები, რომანებია თუ ლექსები, ცენტრში ყოველთვის ადამიანია და ადამიანის დამოკიდებულება სამყაროსთან და აქ არის მაღალი და დაბალი ლიტერატურა, ლიტერატურა რომელიც აღწერს ადამიანის მაღალ იდეალებთან და კავშირს, აი ეს მაღალი ლიტერატურა არის, ხო, აი გმირების რო უკვე უფრო ამაღლებული არიან მიწიერი მოთხოვნილებებისგან, უფრო მაღალი მეფს ეძებენ, გამიგეთ, და რაც უფრო დაკავშირებული არის მოქმედი გმირი და რაც უფრო ფართო ცნობიერების წარმომადგენელია და სულიერი სამყაროს წარმომადგენელი, უფრო გვიზიდავს ჩვენ ასეთი გმირი, ხო, როდესაც თქვა პრობლემით რომელიმე გმირი დატვირთული არის ნაწარმოებში და გავყვებით მას, აი თქვა ჰერმან ჰესეს გმირები, ხო, რო რაწუხებთ რაღაცის პრობლემები ადამიანის სიუხეში, ადამიანის ჰარ-ჰარელს რაწუხებს, რომ აი არა კომუნიკაბელობა, ვერავსთან კავშირს ვერ ამყარებს, მასში ხედავს თავის თავში რაღაც აი დესტრუქციულ ტოლებს, ეს რაღაცა ნადირია ჩასახერა, ეს ტრამალიზმი გელი არის მასში, რომელსაც ის მუდამ ებრძვის და ვერ გაურღვევია ის სამყარო, რომელშიდაც იმყოფება ეს მიწიერი სამყარო, ეს ეგზისტენციალური, ვეღარ არყვევს ჰარი, ტრაგიკული პიროვნება წარმოგვიჩნდება ამ ნაწარმოებში, ეს ლაბრაკი არის ჰერმან ჰესეზე. ესპანური სივრცეში იგივე პრობლემა არის, დააკვირდით როგორ ახლოს დგას ევროპა ამ მხრივ. ესე იგი ეგზისტენციალიზმი როგორც კი იბადება მომენტალურად ის ხუთი ქვეყანა, რომელიც ევროპაში დღეს წამყვანი არის, ხო, ესე ძირითადად გერმანულ, ინგლისურ, ფრანგულ და ესპანურ, იტალიურ ენები, ეს ხუთი ქვეყანა მომენტალურად ეხმაურება. ლიტერატურა არ გამოდის, იმას ჯერ არ არის სტამბიდან ამოსული, უფრო ითარგმნება ყველა ენაზე ეს. ხო, და ჩვენ ამ მხრივ საქართველოს შიმშილს განვიცდით და მართალია გავიმართლებთ თავს იმით, რომ ჩვენ ვიყავით ყოველ წინსკლებში დაპყრობილი ქვეყანა მარქსისტული იდეოლოგიის ქვეშ და არა მარტო ჩვენ რუსებიც, მაგრამ იგივე დღეში იყვნენ რუსებიც და რატომღაც რუსები განწესდნენ მარქსისტულ სივრცეში, ვთქვა თავკაცებად მთელი იმ 15 რესპუბლიკისა, ხომ? მაგათ ჩააბარა ღმერთმა, ვთქვა მართონ ყველა ისინი, რა ვინ შევიდოდა აი ამ 15 მოკავშირე რესპუბლიკაში და მე დაიწყო ამის დემონტაჟი და დაშლა, მაგრამ დააკვირდით 20 წელი მიდის ეს პროცესი და ქართულ სივრცეში მაინც დაულაგებელი სიტუაციაა. ესე იგი ქართული გარემო და სივრცე გავს იმ სასადილოს, რომელიც უკვე დიდი ხანია უკვე ნაკეიფარი ხალხი ადგა და ვერა და ვერ დაალაგდა სამზარეულო. ხო, აი არეულია, დარეულია ყველაფერი და არც თებშებია გარიცხილი და არაფერი. საქართველოს ფიგურალურად რო თქვა, სწორედ იმ სასადილოს დაემსგავსა. ჩვენთან რაღაცა რა ერთგვარად, ესე იგი ეს ცნობიერებაში ქაოსი არის, რწმენაშიც ვერ დავალაგეთ ვერაფერი. ვერც კარგად გამოკეთილი მართმადებლური სოფხედულობა, ვერც ისეთ დონეზეა, რომ ეს
გაირჩეს, გაირკვას სწორი ეს ხედულობა, დარჩეთ ამაში თუ არ დარჩეთ. საჭირო არის მართლმადიდებლობა ქართველისთვის თუ არა. მართლმადიდებლობა ეს არის ცოცხალ ღმერთთან დამოკიდებულების რელიგია და ამიტომ უნდა ვიცოდეთ, მართლა არის ეს ცოცხალ ღმერთთან დამოკიდებულება, რაში გვჭირდება ეს რელიგია თუ ასეთი ურთიერთობა ღმერთთან შეიძლება წარმოშვას ათეიზმი როგორ შეიძლება არასწორი ურთიერთობა ღმერთთან დამთავრდეს ისეთივე კატასტროფით როგორც თავის დროზე მოხდა 917 წელს, იმიტომ რომ მაშინაც ქართველები რელიგიურად არ ყოფილან არც ისლამისტები და არც ბუდისტები. ქართველები ოდითგანვე მოდიან და თავს იქებენ იმით, რომ 327 წლიდან როგორც კი გავრცელდა ქრისტიანობა საქართველოში და გავრცელდა ეს ხმლით და მთელ რიგ რეგიონებში, დღესაც კი არ შესულა, არეული არის და ეკლექტიკური არის მართლმადიდებლური რელიგია. იქ ნახავთ მთის წარმოდგენებსაც, როცა იმოგზაურებთ ხევსურეთში, ყაზბეგის რაიონში, მოხევეებთან, მე თუშეთთან, თუშეთში თუ ახვალთ სვანებში, თქვენ ნახავთ ადგილობრივად მართლმადიდებლურში როგორ არის შერეული სვანური და ეს ხევსურული წარმოდგენები აი ტრადიციული რელიგიიდან. ამოძირკული თავიდან ბოლომდე არ არის და ქრისტიანობა არ ეგუება არაფერს. ქრისტიანობა არის სუფთა ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა და მას დანამატები არ ჭირდება ტრადიციის სახით და ეროვნული რელიგიის სახით. ჩვენ საქართველოში თუ ღრმად შევისწავლით ამას, ძალიან კარგად ლაპარაკი არის პროვინციულ პერიფერიულ ადგილებზე და არა თბილისი არ იგულისხმება. თბილისი მაინც ასე თუ ისე ზეპური საზოგადოება არის, მან ძირითადად და ლაიციストური, მან უფრო თეატრალური თუ აქვს მხარე რელიგიას და ცოტა ეს ახლა ისე ცინიკური მასშტაბს გადადის ფაზებში უკვე, იცით ეს დამოკიდებულება უკვე რაღაცნაირად ალბათ დროა შეიცვლება, ეს დარწმუნებული ვარ, არასწორი მიმართულებით მიდის ეს, ძირითადად თავი შეაფარა ამ რელიგიას ძველმა კომუნისტმა ბოლშევიკებმა და რატომღაც აი ამ ხალხს ჭირდება ეს და ახალგაზრდები პირიქით უფრო მოდერნისტული და რაღაც უფრო ახალი რელიგიის მაძებლები არიან. ახალგაზრდებს ქრისტიანობა წარმოუჭგენიათ ის რაც არის მართლმადიდებლობა და ერთი ნაწილი ახალგაზრდობისა უკვე უნდა ვთქვათ რომ აგნოსტიციზმში გადაბარგა და ეს სიტყვა თავისთავად მიუღებელი, იმიტომ რომ აგნოსტიციზმი ნიშნავს შემეცნების უარყოფას და თუ შემეცნებას უარყოფა უხეშად რომ ვთქვათ დებილი ადამიანი. ესე იგი აგნოსტიკოსმა ისე არც იცის ისე იძახის რომ მე დებილი ვარო. აბა ახლა როგორ შეიძლება ღმერთი არ არის, აბა რა არის? და აი დღეს არასწორი ურთიერთობა არის, ვთქვათ, აი თავრობას არ აქვს სწორი დამოკიდებულება რელიგიასთან. რა დამოკიდებულება აქვს რელიგიას ხალხში? ესე იგი რელიგია არის ის რომ ხალხი აღზარდოს ნეობრივად, ეს ფუნქცია აქვს. მაშინ არ გაამართლებს ეს, იმიტომ არ არის წორე. თავრობას რა ფუნქცია აქვს გასაგებია ხო რაღაც დემოკრატიული ღირებულებების რაღაც აშენებას საზოგადოებაში და გაიმართოს ისეთი თავისუფალი საზოგადოება, რომ ყველა ადამიანის რეალიზირება მოხდეს როგორც ეკონომიკურად, ისე პოლიტიკურად და ისე საერთოდ როგორც აი როგორც ადამიანით, ხო? ამის პრეტენზია აქვს თავრობას, როდესაც ჩვენ არჩევნებში ვირჩევთ ამა თუ იმ თავრობას, რომ ჩვენ მოგვიწყოს ისეთი გარემო პირობების შექმნას, რომ მე შემეძლოს ჩემი პიროვნების რეალიზირება და თუ მე ჩაკეტილი ვარ და მე შეზღუდული ვარ, მაშინ მე უკვე შემიძლია ვთქვა რომ მე არადემოკრატიულ ქვეყანაში ვცხოვრობ. ასე მეტყოლებს ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი ხო, როცა ცხოვრობს, თან მოქალაქია და ამავე დროს იგი რელიგიური პიროვნებაც არის. ამის დასტური ის არის რომ იგი ორი მას წარმოადგენს, ესე იგი რელიგიური პიროვნებაც არის და არის სოციალური პიროვნება, პოლიტიკური პიროვნებაც, ხო? გინდა არ გინდა ესია. ხო და მონაწილეობ მოქალაქე ხარ ყველა, ეს დაბადებით მღვდელი და მორწმუნე არავინ არ იბადება, დაბადებით ადამიანი არის ჩვეულებრივი საზოგადოების წარმომადგენელი, მე ის აღზრდილი არის, სახელმწიფოს მოქალაქე არის, იგი უფრო ლაიციストური პიროვნებად ყალიბდება ვიდრე რელიგიურად, მაგრამ იმის გამო რომ რელიგიური ჩადებული არის და მისწრაფება აქვს ადამიანს ღმერთისგან, იგი ეძებს აი ამ გარღვევას იმ ყოველდღიურობისგან, რომელსაც მატერიალიზმის თავაზობს და ასე მიაშურებს იგი ქვეყანაში არსებულ რელიგიურ ინსტიტუტს, რომელსაც განაგებს თქვა მოძღვრები და სულიე სასულიერო მოღვაწეები მღვდლების სახით, ხომ? ხო და თუ ის არასწორ გზაზე იქნა, ისეთივე კოლაფსით დამთავრდება, როგორც საბჭოთა კავშირი დამთავრდა კოლაფსით, იმიტომ რომ არასწორი იყო მარქსისტული შეხედულება ძირშივე, ეს ვერ გაიგო ვერავინ. გამიგე იძახდნენ რომ მარქსიზმი ეს არის უბრალოდ კორუმპირებულია, ისა თუ ის ადამიანი, თორე ძირშივე მარქსიზმი ძალიან კარგი მსოფლმხედველობა არის, არიან პატიოსანი კომუნისტები და აი ეს ბრძოლა იყო პატიოსნებსა და უპატიოსნე კომუნისტებს შორის და აკვირდით ერთ ქვაბში აღმოჩნდა ორივე, პატიოსნებიც დაინგრენ და უპატიოსნებიც, ხო? და თუ ახლა მიუდგებით ამ კუთხით და ამ ღირებულებებით რელიგიას, როგორც რუსეთში, ისე საქართველოში და იქით საბერძნეთზე აღარ ელაპარაკი, იმიტომ რომ აქ გაბატონებული არის მართლმადიდებლური მსოფლმხედველობა, ესე იგი, სადაც თავმოყრილი არის ქართული კულტურისა და ტრადიციების ერთგვარად არქივარიუსად გვევლინება ეს ისა, რომ ეშინია თუ ეს მართლმადიდებლობა აღარ იქნება, მაშინ ქართული ერი კულტურას დაკარგავს, წაიშლება ქართველები. არა და მეგობრებო,
ქართველებს არ წაშლის რელიგიას კი არ გადაურჩენია საქართველოს საქართველოს თუ გადაარჩენს გადაარჩენს ის თავკაცები რომლებიც განწესებული არიან თავრობაში მე განწესებული არიან ეს ღმერთის მიერ და საერთოდ ღმერთი თუ გადაარჩენს ქვეყანას და დედამიწას ისე ღმერთის გარეშე მე მგონი დედამიწას ტრიალი ესე არ შეიძლება ეს ღმერთს უკიავია დღესაც თავისი სიტყვით საკამარისია მან შეაჩეროს ეს სიტყვა და მოწყდება ორბიტას დაემხობა ყველაფერი სიტყვით შეიქმნა ყველაფერი და მას სიტყვით უჭირავს ეს და ძალით. აი მისი სოფლიო ინტელექტი სად არის განფენილი ხო ღმერთისა. ეს არის სასიხარულო რამ, რომ ვართ ისეთ ქვეყანაში, სადაც ყავს პატრონი და ეს პატრონი არასოდეს მოსყიდული არ იქნება არავის მიერ. ეს არის სამართალი, სამართლის მოყარე თავად სიკეთის განსახირება და თავად აბსოლუტური სიყვარული. აბსოლუტური სიყვარული რო აქვს არსებას, რომელსაც ჩვენ ღმერთს ვეძახით ქართულ ენაზე, მე მგონი უკვე აქ აღარაფერი აღარ უნდა იყოს საჭოჭმანო და ვთქვათ ბედურების ის არა რაღაცა წყარო რომ აი ვაიმე რაც უდათავარ და რა გვეშველება არა ყველაფერი ნაშველი აქვს თუ კარგად კაცი ჩაუკვირდება მას და დარჩენილ ცხოვრებას რომელიც ახლა მას უბოცა ღმერთმა და სამწუხაროდ კაცობრიობას აღარა აქვს ესეთი ხანგრძლივი ცხოვრება რომელიც ახასიათებდა პატრიარქებს ძველი დროით და 930 წელი 950 920 820 და ჩამოდის ესე 220 176 120 ხო ის უნავინი 110 120 მოსე 930 ადამი 950 ნოე იცით ალბათ ეს თქვენ ხომ ეს ზღაპარი არ არის ეს ნამდვილი არის იმიტომ რომ გაიშალა რა ეს ენტროპია გვაშორებს რა თანდათან ჩვენი სიცოცხლის ხანგრძლივობა იკლოდა დემოგრაფიულად გაიზარდა მოსახლეობა და ჩვენ ფაქტობრივად ჩვენი სიცოცხლე უკვე არის მყისიერი ხო იმიტომ რომ 930 წელი წარმოგიდგენიათ ცხოვრება 930 წელი ხო 950 წელი ხო ეს არის აი ვერც მოიაზრებს სხვა ადამიანი ჯერ 50-60 წელიც კი ჩვენ გვეჩვენება ძალიან ბევრად და ამ დროს იცით რა ერთი პატარა ის არის რა ერთი უკან მოიხედავ და აქედან ნახევარს ძილში ატარებ ნახევარს სამსახურში ატარებ და საკუთარ თავთან განმარტოებისათვის ჩვენ დრო არა გვაქვს რომ დავთქვით იმ სამყაროთი რომელშიც მოთავსებული ვართ ჩვენ მარტო წელიწადში ერთხელ ერთი რაღაცე ტურისტული მოგზაურობით თუ სადმე ვინმე წავა თავისუფლებას მისცემს ეგ არის მისი თქვათ ისა და ადამიანის შეუმეცნებელია იმ სამყაროში რომელშიც იმყოფება აი აქ არის ფილოსოფოსებისა და ლიტერატურების დიდამსახურება ჩვენ ყოველთვის გვასწავლიან და გვახედებენ იმ სამყაროში რომელშიც ვიმყოფებით ფილოსოფოსები გვასწავლიან იმ სამყაროს რომელშიც ვარ და მიგვითითებენ უფრო მარადიულზე და ტრანსცენდენტზე ისინი ცდილობენ გადაგვალახინონ ის ყოველდღიურობა რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით მწერლები ხატავენ აი ამ სამყაროს თავის კოლიზიებით კატაკლიზმებით და მიგვანიშნებენ კიდე ის რაღაც სილამაზეზე ნეობაზე სიყვარულზე და გმირებს როცა წარმოაჩენენ ლიტერატურულ გმირებს ჩვენ ასე თუ ისე მიყვებით გმირს და თანაუგზნობთ მას და ეს მე უკვე გადადის ვთქვათ იგივე კინოხელოვნებაში იქაც ადამიანები ფიგურირებს იქაც ადამიანები თამაშობს და ადამიანები რომ არ იყოს მე მგონი ხელოვნება არ არის ადამიანების გარეშე და ეს დიდებული არსება რომელსაც ადამიანი ქვია ისე არ უნდა გავაკერპოთ როგორც თანამედროვე დღეს მსოფლიოში აი ჰუმანიზმი აკეთებს ამას ესე ჰუმანიზმის კაცობრიობა არის და ადამიანი დიდი ასოთი ადამიანი გაღმერთებული ქრისტიანობა არ არის ასეთი ქრისტიანობა განდიდა განადიდებს მხოლოდ ცოცხალ ღმერთს და ისეც ქრისტიანი ადამიანი რომელმაც როგორც იქნა დაინახა საზღვრები დაინახა სინათლეს იყვდიადში რომელსაც ფილოსოფოსები ეძებდნენ გასასვლელებს ხვრელებს და ყოველთვის ფილოსოფოსი ეძებდა ფილოსოფოსი გავს იმ კრიმინალს კარგი გაგებით ვიძახი ახლა შედარებას რომელიც ციხეში მოათავსეს და მიმოირბინა ყველა ციხის ყველა ადგილები ტერიტორიები ადამიანებს ელაპარაკებს და ეძებს გასაქცევს და ხოლეს თუ არ არის იწყებს მუშაობას რომ მთელი წლების მანძილზე რამდენ ხანს არის მიცემული ამოთხაროს რაღაცა და გააღწიოს ციხიდან ფილოსოფოს ეს დანიშნულება აქვს სამყაროში და არა მარტო ფილოსოფოს ჩვენ ადამიანებსაც ჩვენს რიგით ადამიანებს თუ ადამიანი ხარ და მოაზროვნეთ თული თავს არასოდეს არ გაკმაყოფილებს ის ცხოვრება რომელშიც ხარ არასოდეს და ილუზიაში წასულაც კიდე. მე მგონი არაფერი კარგი არ მოყვება. ილუზია ვთქვა რომ ერთობი, ვთქვა გაუთავებლად, მე იქ ფული, ლოთობა, გაუთავებელი სექსუალური აღვირახსნილობა, ესეც ერთგვარი თავდავიწყება არის, რაც აგრერიგად აღწერილი არის ეგზისტენციალისტ მწერლებთან, რომ ადამიანი გაურბის საკუთარ თავს, გაურბის ფიქრს, გაურბის იმას, რომ ყოფიერება აშინებს მას, განსაკუთრებით ყოფიერება, რომელიც მოკვდავი ყოფიერებაა და თითქმის ვერამ-ვერა მოხსნა ისეთი ფენომენი, როგორც არის სიკვდილი. რა არის კვდომა? მეცნიერებმა ამაზე თავპირი იმტრიეს, რაცდები არ ჩაატარეს, მაგრამ საზღვარს იქით შენ ვერ გადიხარ. ფენომენალური სამყარო ვერ გაარღვია მეცნიერებმა. მეცნიერება ყოველთვის ემპირიულ სამყაროში რჩება და ყოველთვის ფაქტების იმას ანალიზ ეწევა, ფაქტებზე დაყრდნობით და ახმარიებს იგი ამ დედუქცია ინდუქციის კანონს. არ ამის იქით უკვე ის ვეღარაფერს ვეღარ ხედავს და არც არცა მიცემული მისთვის, რომ არის სამყარო
ამოუწურავია ისა და არსებობს ისეთი ადგილები, ისეთი შრეები, სადაც ადამიანი აგრძელებს არსებობას, ხომ? აი ვთქვათ, როცა ვიძახით, რომ სულიერი სამყარო. თუ სული არის, მაშინ სულიერი სამყაროც უნდა იყოს. სამყარო კი არ არის ისეთი რამ, ჰაერში გამოკიდებული, ესე იგი სამყარო ნიშნავს ქართულში მყარი, ესე იგი ხელშესახები, მდგრადი, არსებობს და არის. სამყარო, ხო? საყრდენი, აქ ფუძე მაგას, აქ მყარობა, გამაგრებულობა, დგომა და თუ არის სულიერი სამყარო, მაშინ ჩემი სულიც უნდა იყოს იმ სამყაროში. და არის მეგობრებო სული საყო ბიბლიამ ჩვენ მიგვითით ამაზე, არსებობს ადამიანში სული, რომელიც დაშორდა ღმერთს და პირველი კუციკლი განიცადა და მშვენიერი ადამიანი აგრძელებს კაცობრიობის შენებას და სული გადააბარგა ინტელექტში და აურია. მას ინტელექტში ერევა სულის არსება და ამიტომ არის ძალიან ბევრი ქრისტეს არიღებს და სულიწმიდას როგორც ამაღორძინებელს და აღმდგენელს ადამიანში ჩაკლული სულისას. ესე იგი სულიწმიდას სწორედ იმის მნიშვნელობა აქვს, რომ ადამიანში გააცოცხლოს სული და ამის მეშვეობით ღმერთთან ურთიერთობა აღადგინოს. ყოველივე ამის მერე სამყაროში უკვე ჩვენ უკვე გავაღწიეთ ქრისტეს მეშვეობით. ქრისტე მოვიდა და რასაც ესე წვალობდა ფილოსოფოსები, მწერლები, მან მიგვათითა, რომ მე მოვედი იქიდან, მოვიდა იქიდან, დაგვისახა გამოსავალი, მოხსნა პრობლემა, დაგვისახა გზა ისეთი, რომ ნუ ჭიტინობთ იქით, საჭიტინო არაფერი არ არის, მოიხადეთ მოსახდელი, იცხოვრეთ ადამიანურად, ზომერების ფარგლებში, წესებში, კანონებში და დაგვიდეს მან, ხომ? და რა ელოდება კაცობრიობას, შემდეგი ისენიც დაგვიხატა სურათები აპოკალიფსის სახით. და დიდი იმედიც და სინათლეც არის ქრისტესა და სულიწმინდის მეშვეობით. ჩვენ ავირჩიოთ, ახლა აქ ვცხოვრობ, ეს დროებითია. დროებითი ძალიან წრაფწარმავალია და უცებ მოიხედავთ და აღარ ახა. თქვენი ბავშვობა უცებ გარიხინდა, ხო, როცა უკვე თქვენ გამოხვედი 12, 13, 14 და განსაკუთრებით სტუდენტობის ხანა, ეს უკვე დამთა ბავშვებთან გამომშვიდობება, იცით, რომ მოიხედავთ უკან რა რამალე მიდის დრო. ხო, ესე შეხვალთ მერე სიღმაწვილეში, შეხვალთ უკვე საშუალო ასაკში და უკვე გადადიხართ უკვე ხანდაზმულობაში და თანდათან თქვენი ძალები იწურება, იწრიტება და სხეულიც კიდე უკვე ის აღარ არის. უკვე გავს ჩვენი სხეული აი იმ სახლს, სადაც დაცრცილი არის და ბევრი ისეთი შემოდის უკვე სიცივე, ქარები. აი ესეთივე ჩვენი სხეულიც ენტროპიას დაქვემდებარებული, მაგრამ აი როცა აღორძინებულია სული, სულს არაფრის არ ეშინია, სული უკვდავია, სული იმის სულია, რომ მას აუცილებლად ეს შემოძარცვება, ეს ფარღალალა ენტროპიას დაქვემდებარებული სხეული და ელოდება იმ აღდგომას, რაც ქრისტემ გააკეთა ახალი სხეულით, განდეთებული სხეული. და ასეთი ადამიანისთვის არის სამყაროც, ისევე როგორც ადამს შესაბამისად ჩვენ სახლი მოგვიწყო ჯერ და მერე გაჩნდა ადამიანი მეექვსე დღეს, ასევე წინ და წინ მომზადებული ახალი ცა და ახალი დედამიწა და ახალი ადამიანების შექმნას ემსახურება იესო ქრისტეს მოსვლა და სულიწმინდის. ეს პერიოდი, ეს დარჩენილი პირველი საუკუნიდან დღემდე, სწორედ არის ეგ პერიოდი. ეს არის პერიოდი ქრისტიანების დაბადების პერიოდი. ქრისტე მაშინ იბადება ქრისტიანად ადამიანი, როცა იესოს გაიცნობს, რომ ახალი სამყარო არის, ახალი ცა და ახალი და იმის მოქალაქეობაზეა ლაპარაკი. ჩვენი მოქალაქეობა ზეცაშია პავლე იძახის, ხო, კოლოსელებში თუ გახსოვთ. ესე იგი მართლაც ჩვენ თუ არ მივიღეთ ის მოქალაქეობის ვიზა, რომლის გამცემი იესო ქრისტე არის და გამცემი არის არა იმისთვის, რომ გვეუბნება რომ უამრავი საბუთი მოიტანეთ, აბა იქ დარჩენა გამოგზაურებთ, მაგრამ არ დაგტოებთ. ის არაფერს არ გთხოვს ჩვენ. იგი ითხოვს ჩვენს სიყვარულს, გულს რწმენას, რომ ჩვენ ვიცამოთ, რომ მან გადაგვარჩინა ჩვენ გამოგიხსენა ცოდვისგან, რომ ცოდვილი ადამიანი ახალცაზე და ახალ დედამიწაზე ვერ შევა, გამორიცხეთ. ეს ხელი შემშლელია ცოდვა. როგორც მატერიალურ პლანში ჩვენ მაგალითად თუ მოწესრიგებული არ არის საბუთები, ხო, ისე საერთაშორისო ჩვენ დაგვიწუნებენ, ვიზას არ გასცემს არც ბრიტანეთი და არც გერმანია, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია ვიზის გაცემა ჩემს პიროვნებაზე, ჩემ ბიოგრაფიაზე და ჩემ საბუთებზე. ასეთივე მდგომარეობა სწორედ როცა ჩვენ ვაქვს ცოდვა დაცემული სხეული და მე ცოდვაში ჩემი, როგორ შეიძლება მე საცოცხლებელში გავიდე? ამიტომ არის არაფერი არ არის საჭირო გარდა იმისა, იესო ქრისტე ვაღიაროთ როგორც ჩვენი მხსნელი უფალი, ასევე მერე დარჩენილი ცხოვრება ვიცხოვროთ ადამიანო და გავავრცელოთ ყველა ადამიანში ეს, რომ ყველა ადამიანს მიუთითოთ გასასვლელისაკენ. ხო, ფილოსოფოსებიც ამისკენ მიგვითითებდნენ, მაგრამ ამაოდ ვერცერთმა ვერ გადაჭრა ეგ პრობლემა და ვერანაირად ვერ გვაზიარა ტრანსცენდენტს. ეს იყო ერთს კი მიხვდნენ, რომ რაღაცა არის, სული უკვდავია, მაგრამ მათი სული იყო რაღაცა ცნობიერებას მოკლებული. აი არაფერს არ გვარგია ჩვენ სტოიკოსებისა და სტოიციზმის სკოლის წარმომადგენლების რელიგიური შეხედულებები, რომლებიც აღიარებენ სულის უკვდავებას, მაგრამ ისეთი სულია, რომელსაც არც ცნობიერება არ აქვს, არც პიროვნება და ღმერთთან ურთიერთობა არ აქვს. და მე ასეთი სულისისა, ეს ფაქტურად არის ოკულტიზმი და სპირიტუალიზმი. არაფერს მომცემი არ არის. აი ხლა სული და დადიოდეს როგორც ქარი.
მე იმით ვარ საინტერესო და თქვენ რომ ხართ ინდივიდები, მოაზროვნე, მოლაპარაკე, დროში გადაადგილდებით, მიდიხართ, მოდიხართ სივრცეში, ხელი შეხება, აი ეს სილამაზე, აი ეს მაგარი რამე, რატო გვიზიდავს ჩვენ ეს მატერიალური სამყარო? იმიტომ რომ აქ ჩვენ ორიენტირებთ და ზუსტად იგივე არის სულიერ სამყაროში, მხოლოდ მაღალ ხარისხში. აყვანილი და სხეულიც იქნება იქ, მაგრამ არა ასეთი, არა მოკვდავი. იქ იქნება განდიდებული და ეს მაგარი რამე, ამის წარმოდგენა ჩემთვის არის ძალიან კარგი რამ. ეს ისეთ რამეს მაძლევს მეტი როაში ღირს ცხოვრება დედამიწაზე, მოვიხადოთ ეს მოსახდელი და დარჩენილი ცხოვრება ქრისტემ იცხოვრა და მოგვიწოდა კაცური ცხოვრებისა და თვითონ იცხოვრა. ა მაგალითის მიმცემი იყო, არც რევოლუციონერი ყოფილა, ცხოვრობდა, მოღვაწეობდა, ჭამა, სვა, ჭამდა, ხო ისეც არ გადაყოლილა ხორცს, მაგრამ მას არ უთქვია დავიხოცოთ თავები და ყველა წავიდეთ სათესასოფერში, რომელიმე სექტანტივით, ხო? არ იქა დავიხოცოთ თავები, რომ აპოკალიფსი უნდა მოხდეს, მოდი ხალხო თავები დავიხოცოთ. არა, დაელოდე, დამელოდე თქვა მან. დაგველოდე ჩვენ მეორეთ. მეორეთაც მოვა იგი დედამიწაზე, ამ დედამიწაზე და ამის გემოსაც ჩვენ გვაზიარებს ქრისტიანებს და ყველა ქრისტიანი აუცილებლად მასთან ერთად იქნება აი ამ დედამიწაზე, მეტამორფოზებული დედამიწაზე ყოფნა ერთ სიამონებაა, მეგობრებო. წარმოიდგინეთ ღმერთი რო გაბატონდება დედამიწაზე და პრობლემები რო გადაიჭრება 1000 წლით. ჩვენ არაფერი პრობლემები აღარ გვექნება, აღარ იქნება გაუცხოება ადამიანები ერთმანეთს, იმიტომ რომ დაბორტილი იქნება სატანა. ადამიანი ადამიანთან აღარ იქნება, აი გაუგებრობას სიტყვებში. თავის დროზე 6-4 ბახში ადამი და ევას ურთიერთობა ეს იყო ჰარმონია. მანდ არ იყო გაუგებრობა ევასა და ადამს შორის. ამ ბიბლია არ გადმოგვცემს მათ ყოფით ელემენტებს და ცხოვრებისეულ დეტალებს, როგორც არის თქვა სქესობრივი ურთიერთობა, როგორც არის ცოლქმრული დიალოგები. მსგავსი რამე არ არის აღწერილი. მაგრამ დაკურებული მკითხველი და ძალიან გონიერი გახსნილი გონი გამოგიცხადებს ღმერთი რომ უნდა მიხვდე რომ ისინი იყვნენ ჰარმონირებული, იმიტომ რომ ღმერთი იძახის ყველაფერი კარგია, კარგია, კარგია. მან და არის რა ცოდვა, ესე იგი ცოდვის შედეგი არის ის რომ ადამიანი გაუცხოვდა საკუთარ თავთან და გვერდზე ადამიანსაც ვერ უგებს. აქედან მოდის კონფლიქტი, ჭუბი, რანაირი მოსიყვარულეც არ უნდა იყოს, მეგობრებო, თქვენი მეუღლე იქნება თუ შვილი, ალბათ ჩაიხედეთ გულის სიღრმეში, მაინც ბოლომდე ვერ გიგებენ ისინიცი. ბევრ სიტყვებს ხარჯავთ, ბევრ ლექსიკონს. აი იტყვი ესე, გაიგებს ისე. აი ვერ გებულობს ადამიანი, იმდენად არის გაუცხოვებული. როდესაც ლაპარაკი არის ახალცალ და ახალ დედამიწაზე, როცა იქ შევა ადამიანები, როგორ ფიქრობთ, პრობლემები გადაჭრილი როცა არის, რა რჩება ცხოვრებაში ადამიანს? ნეტარება. დღეს მოკლებული ვართ ნეტარებას. ნეტარების სუროგატული ფორმები არის ფსევდონეტარების ფული, მანქანაზე ჯდომა, ტურისტული, მაგრამ რო დავწვევით ძალიან დამძიმებული ვარ და რო ვდგებით ძალიან დამძიმებული ვდგებით. და დიდი ხანს გვჭირდება თქვა რაღაცა ძალთა მობილიზება, რომ საწოლიდან წამოიმართოს ჩვენი დაღლილი სხეული და ისევ შევებათ ამ მიწიერ უღელში, რომელსაც მიწიერი წუთი სოფელი ცხოვრება ქვია. ჩვენ გვიჭირს ცხოვრება, ამის დაფიქსირება საჭირო. ფილოსოფოსები აქამდე მივიდნენ, მათ აღწერეს სამყარო, დაადასტურეს ის, რომ ეს სამყარო რაღაცა დაავადებულია და გასასვლელ გზებს რო დაუწყეს, ძებნა ვერ იპოვეს. აი რატომ არის ბიბლია მაგარი? ვერც იპოვნიდნენ. არცად ფილოსოფოს გასასვლელი ვერ იპოვა ვერავინ. მარქსმა გასასვლელი რო ვერ იპოვა, მივიდა ამ მდგომარეობამდე, რომ გასასვლელი არ არის, ეს არის ერთადერთი, ეს არის მარადიული და მოდი აქ ავაკეშენოთ 3. მარქსიზმი მოკლედ ეს არის, ძალიან ის შევზღუდო რა, სხვადასხვა ფორმით ახლა მარქსის ძალიან ისეთი მსოფლმხედველობაა, რომელიც ბევრს ალექციო იმას იტევს, მაგრამ კაცმა, რომელმაც მთელი ფილოსოფია შეისწავლა, მიხვდა მარქსი, მივიდა იქამდე, რომ კაცობრიობის ისტორია ეს არის ფილოსოფოსების დავაკამათი, მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ეს დედამიწა, აი ეს მატერია, ეს არის მარადიული. დედამიწას არაფერი არ ემუქრება, დედამიწა არაფეთქდება თუ ჩვენ არ ავაფეთქეთ, ამიტომ შევცვალოთ საზოგადოება იძახის მარქსი და დედამიწაზე 3 დამყარდება. მე ცოდვა რა თქმა უნდა არ არის, ღმერთი არ არის, არის ადამიანი, ადამიანი უნდა განვითარდეს, ადამიანი უფრო მაღალ საფეხურზე ავა, განვითარებისათვის საჭიროა სწავლა, პირობების შექმნა, ამისათვის რა არის საჭირო კიდე? ბურჟუაზიული კლასი გავანადგუროთ, აღარ უნდა იყოს მდიდრები, აღარ უნდა იყოს ღარიბები. აი ეს არის უტოპია, მაგრამ შესრულდა რაიმე. ხედავთ, მარქსმა გასასვლელზე ხელი აიღო და პლატონმა გასასვლელზე ხელი აიღო. პლატონი იმით არის მარქსზე წინ, რომ ეს სამყარო, რომელიც წინედო მას, ეს ხედავდა რომ ეს დაავადებული სამყაროა. აი წინს პლატონის დიდი გონებისა, მაგრამ ამის იქით ის ვეღარ მიდის. მარქსი კიდე უფრო პატარა კაცი არის. გასასვლელი არ სადარ არის მარქსი იძახის, იმიტომ რომ ეს ერთადერთია. ამიტომ რა ყურები ჩამოგვიყრია, ცუდი რაც არის ცხოვრება ეს და იმის ბრალია რომ ჩვენა ვართ ასეთები. აგერ ვიღაცა მოდი მოვსპოთ ერთი კლასი, გავერთიანდეთ ყველა, მოვაწყოთ კომუნიზმი აქა და ყველა ვიქნებით ბედნიერი და დასახა მიწაზე კომუნიზმი. ესენი ყველაფერი არის მოპარული ბიბლიიდან. კომუნიზმი რო ვერ აშენა ვერავინ, მე მგონი სოფლიოს ისტორია ამას გვეუბნება, რომ ვერცთმა ადამიანმა დედამიწაზე კომუნიზმი ვერ შექმნა.
تو راحت سلمنتارو راحت وطي وزدات لت پیروبه بشه کنی سر رو سلمنتارو تادامه صخره باشه اوزله سه سالات سراری کمونیسم توری تاوا ایست تاوا با موارد دیگریاتی تاوا با را گارانتی ایمی سرهم که من دلی ساکرتو لمعه داسه توی سر راحت سخو راحت ستاد گذاز آرمو ویده سوی میدم تلیانت اول پری آرمی انگر موانگریوس خو مگز گارانتی سوی میتوری تاوا ایست تاوا با موارد سخو تاوا با ایست تاوا با سخو غیره بوله به ساغیره بست ایس سایر توت آرگایزیاره بسیم از راحت دکتر اگر سلامونیشول مارگایزیاره سلامونیس تلی ریگی راحت سه بیدا مسمره مختا اسرائیلی ریز گاقو پاورات چتیلویتی تا سامخرتی خو گامو یکو ایسه دا مگز ایسی خو سلامونیس شویلیس گامو رومیل ماتس مامیس تیر توبا سازوگادوی باستان دا غمرتان سر تو عرفلت ارچات والا دا پکوش گاتلا خو دا بیبلی همه از گوامونی بچوین گایز ممکو درو بیت ارگا دادیس دی موات خوشن چخور با نورمالو را تا ایسه باتارا خانیت تا توی ماشی چوین می موقع با مگاس را جو بیا مگرم مو تاو با راست از داو تو بیب داگ اینگرفس خو امی دام گوید خلاق مرتی مارو آ ویرا هشنه تو کومونیزم ساک مارکس هست اوناس چودونو دا میمگونی سیگه تاویس خوری باشی ویرا هشنه دا اخلا ممول تاو با را تو همیشنه بدا کومونیزم سخم تاوری شن مو هست رو ماس شن تو ویرا هشنه ویرچ ویرا ویرا هشنه بس دیدا میچ ازه تا بیبله گوونه با دیدا میچ ازه ساموت خس آدمینه ویر دا هم قاربس ایمیتو رو انتروپی آری خبلگان ویس چلده با خبلاس پیروشی چودواریس شموسولی ولاپری گانادگوری با سکونده باره داشلاس دا خرچناس მარტივიდან რთულისკენ ახლა მე დედამიწასთან შედარებით და სამყაროსთან შედარებით ჩვენ უფრო მარტივი ვართ. რა თვალსაზრისით? ენტროპიის თვალსაზრისით ესე იგი ჩვენ უფრო მალე მოკლე დროში ვლპებით და ვქრებით ვიდრე დედამიწა. აი დედამიწა არის და უამრავი თაობები წავიდა. მაგრამ ეს ანიშნავს იმას რომ დედამიწა იცით რა არის, აი გაჩერებული არის იმ თვალსაზრისით რომ არაფერი არ მოუვა. ესეც ენტროპიას ექვემდებარება და ეს დედამიწა იმ დედამიწას არ გავს წარღვნის მე რომ ნოე გადმოვიდა და ნორმალური იყო მსხალი, ვაშლი და სულ ყველაფერი რა, ხილი და რაღაცა. განსაკუთრებით 60-ის ბაღში. 60-ის ბაღში ის იმდენი შხამები არ ეკრემოდა, საერთოდ არ იყო არაფერი, იმიტომ რომ ცოდვა არ იყო შემოსული, ცოდვა კი გავრცელდა გარემოზე, ყველაფერზე და იქ რასაც ჭამდა ადამი და ევა, აი იმდენი შხამები გარეთ არ გამოდიოდა, თქვა დღეს რომ საჭმეს ჭამს ადამიანი და მეორე ტუალეტში ნაგავს ყრის, ხომ? ეს შხამებია სულ ყველაფერი ეს. და რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო მეტი შხამები შემო პატარა დოზით ვიღებთ ვიტამინებს და უკვე შხამები გამოდის. ამიტომ ჭირდება დამატებით მედიკამენტების მიღება ადამიანს, ქიმიური ვიტამინები რო ქვია. აი 60-ის ბაღში ეს არავის არ ჭირდებოდა. რა დავკარგეთ, ხედავთ რა ძვირფასი რამე დავკარგეთ და ზოგზოგიეთებს ეს ზღაპარი გონია. ხო, ჩემთვის ეს ზღაპარი არ არის, რეალობა არის. ისევე როგორც ეს მიწიერი სამყარო არის ჩემთვის რეალობა და ისეც ვიცი რომ ჩაქრებას მზე რომელსაც ხშირად უყურებ მე და ეს ამაზე ორი აზრი არ არის, აფეთქება დაიწება დედამიწაც წავა, ეს პირდაპირ წერია პეტრესთან ეს და ხა თუ ეხვთვის წერილი არის და მე მჯერა ამისი, მაშინ უნდა შევასრულდეს და მომემზადოთ. ასე რომ არის უფრო რელიგიური ოპტიმიზმი, ომ აქ კარგი, აქაც კარგად იყო, მაგრამ უფრო კაცობრიობას რა ელოდება წინ, ეს უდიდესი ოპტიმიზმი, ისეთი ოპტიმიზმი რომელიც ეს არ არის ადამიანის მიერ ტვინით მოთრეული, ეს ნამდვილი არის და ნამდვილად არსებული არის. არის საზღვარ გარეთი, სადაც არ არის ცოდვა, არ არის ტანჯვა და აი ქვეყანაში ჩვენ სამოგზაუროთ ერთ ჩვენ დღეს გავეშურებით. მანამდე კი ჩვენ უნდა ვიცხოვროთ აქ. ესე განაწესა ღმერთმა და იმის კანონები არ გადავა. ყველაფერი შეიძლება გადავიდეს, მაგრამ სიტყვა ღმერთისა არ გადავა. იგი მარადიული არის, დროისა და სივრცის მიღმე. გადის და პატრონი კიდე ჩვენი არის ეგა და ეხლა პატრონს დაშორებული ვართ, მაგრამ ნაპოვნი ვართ და მე პატრონსთან ახლოს რო ვიქნები, ვიქნებით კარგად. დღეს ჩვენთან არ არის ცოდვისა გამო იგი, მაგრამ როგორც სიტყვიან, გვესწრება. გვესწრება, გვისმენს, გვიყურებს. თუ არ გვისმენს და თუ არ გვიყურებს, მოვატყუებთ მას ზნეობაში და მოდი და გაიგე ხლა რა გავაკეთო უფალო. როცა იქნება ჩვენ ერთხელ ადამიანი გარდაიცვლება და მე იქნება სასამართლო, ხო? აი ესეთი იმას ვკითხულობ საღარებაში. ესე იგი თუ ღმერთი არ უსმენს და ვერ ხედავს, ძალიან ბევრი მოატყუებს მას. მოატყუებს, რომ აი ასე კარგად ვიქცეოდი. ის 24 საათის განმავლობაში ვერაფერს ვერ გამოაპარებთ. უფრო მეტი, რაც არ ჩაგიდენია მომავალში, იმან იცის უკვე წინაზე რა უნდა გააკეთო. ხო, არ დაბადებული ხარ უკვე იბადები, მან იცის როგორ ცხოვრებას გაატარებ. ასე რომ ჩვენ ღმერთს ვერ მოვატყუებთ ვერაფერში. ყველგან არსებულია და ყველგან არის. აი ასეთი ღმერთი მოგვაწოდა ჩვენ ბიბლია როქვია ქართულ ენაზე, ეს ბერძნული სიტყვა, აი ეს ბიბლია წიგნები, სადაც არის ღმერთისა და ადამიანების ურთიერთობა. აღწერილია ორივე ლანი ადამიანი რომელიც ცოდვად დაცემულია და გაუბედურებული, ღმერთი რომელიც ნათელი მოსიყვარული და მოგდებს და მოგდებს კუთში და მეორე ფინალი. მეორე უკვე ახალი ცა და ახალი დედამიწა. მე მახარებს რომ არის ახალი ცა და ახალი დედამიწა.
ეს დედამიწა ჩვენ ჩავით დაბერდება და გარდაიცვლება. უბრალოდ ჩვენი ასაკი ზღარდებოდა სიცოცხლე 60 წელი მიწერი, დედამიწისა კიდე შეიძლება იყოს 20000 და 30. ჯერჯერობით რაც შექმნილია დედამიწა ბიბლიის თანახმად მაქსიმუმ 20000 წელია და არა 4 მილიარდი წელი. ხლა ეგ არის ზღაპრები 4 მილიარდები და ისინი ამას არ ადასტურებს არცათი ბიბლიური გადმოცემები და მე კრეაციონიზმის მომხრე ვარ და საერთოდ იმათ ბანახს ვეკუთვნი მე ვეკუთვნი უფრო თეოლოგიას რომელიც ამუშავებს აპოლოგეტიკას ქრისტეზე არის ევანგელისტური თეოლოგია მე ამ ბანახში ვრაცხავ ჩემ თავს და არა სხვა ბანახში რომელიც უფრო არიგებს ამ მოვლენებს სხვა და ევოლუციაც აქვს კრეაციონიზმის და არ მე ლიბერალიზმი ჩემთვის ამხრივ მიუღებელი იმიტომ რომ ლიბერალიზმით მე ვერ გადავალიქა ხო მე მინდა იესო ქრისტე რას გვეუბნება ჩვენ იესო ქრისტეს სიტყვები სად არის განცხადებული, დაწყებული პირველი იმიდან დამთავრებული ბოლომდე. და ეს დიდი შვებაა ჩვენთვის. და აქაც გითხრა, ვიცით რა არის, არ მიგატოებთ, არ დაგაგდებთ. ვიცით, რომ ციხეში ხართ და მართალია ციხეს ზედამყეტველი ყავს სატანის სახით, მაგრამ ვიცით რა, ის ჩემ დავალებებს ასრულებს. და მართლაც სატანა როგორ ღმერთის ნებით არ მოძრაობდეს, ხო დავიღუპეთ და ტყავი გაგძრახო. მაგრამ თუ რატო აკეთეს ამას ღმერთ ეს თეოლოგიის საკითხია, შორს წაგვიყვანდა ამას საუბარი, ამას ჩვენ მაინც გავიგებთ ყველა. რა ის აქვს დავალება ამ სატანას, ხო, რატომ ჩააბარა მას წუთი სოფელი? იმიტომ რომ განდევნილი იქნა ღმერთი, ხო, თეოკრატიული არ არის დედამიწა, მაგრამ ერთხელ მას ექნება შესაძლებლობა დაბრუნდეს დედამიწაზე და სატანა უკვე ადგილი უნდა დაუთმოს მას და სატანას და სამწუხაროდ იგი დაბორკილი უნდა იყოს. ისე თუ არ დაბორკე, ისე ტვინს აურებს ყველას. აი დაიბორკება რა 1000 წლით სატანა დედამიწაზე 60 იქნება აგრელიგად რომ მიელტო და მარქსი და კომუნისტები. და მერე შეერცხებათ მათ. ისინი ხომ არ გამქრალან? მათი ცნობიერება არის, მუშაობს, არის სადღაც. და ელოდება იმ მომენტს. არ ისინი ჩაიგებენ ყველას, არ მოკვდება და არ წავა ადამიანი ისე რომ რაიმე არ გაიგოს. ყველა ყველაფერს გაიგებს ბოლოს როგორი ცხოვრობდა, როგორ გაატარა. მარქს შეერცხება, აუცილებლად შეერცხება, ლენინს, სტალინს, კიდე ყველას. რო თურმე სამყაროში ცოცხალი ღმერთი ყოფილა და ისაკეთებდა ყველაფერს და ამათ კი ეგონათ ღმერთები თავი და მარქს ფაქტურად ისე გახარებული იყო ახალი რაღაც აღმოჩენები თითქოს რაღაცა ისინი აღმოაჩინა ახალი ადამიანი დაგვიხასიათა მან რო ადამიანი პიროვნება კი არ არის ინდივიდუალური არსება ეს არის ესე იგი საზოგადოებრივი ურთიერთობა და ერთობლიობა და კოლექტიური ცნობიერება და ამავდროულად ეს არის სისულელე ეს ამოდიოდა დარვინიზმიდან და დარვინიზმი კიდე იმაზე იყო შეკაიფებული პლაზმიდან გავჩდით ჩვენ მოვდივართ ვითარდებით და ნახე რა მაღალმდე გავედი და თუ გავადრო უფრო ძლიერები ვიქნებით კი მაგრამ თუ სიკვდილი არის რანაირად ვიქნებით კაცო რას უნდა მივახციოთ მარქსისტში სიკვდილის პრობლემა არ არსებობდა ამას არავინ არ ეხილავდა ასევე დარვინიზმში ამას ერიდებოდნენ ტაბუ დადებული თემა იყო ეს ქრისტიანობაში არის ეს თემები არის თემები რა გველოდება კაცობრიობას, საიდან მოდივართ, სად მივდივართ და სად ვიმყოფებით. ბიბლიაში განხილული არის საიდან მოდივართ, განხილული არის სადა ვართ და ნაჩვენები არის საით მივდივართ. რა გველოდება? აი, აწმყოც არის წარსულიც და მომავალიც. მარტო ერთი წიგნი ვაძებს, ამას ჩემო მეგობრებო. ჩემთვის არ არის ზღაპარი და თუ ოდნავ რა მაინც რაღაც სიტყვას ძალა აქვს, მაშინ ღმერთს ვთხოვ, რომ ეს სიტყვა თქვენ საზიაროთაც შემოვიდეს და გაგამაგროთ რწმენაში და ცხოვრებაში გაგაძლებინოთ, იმიტომ რომ ამით არ თავდება ცხოვრება და ღმერთს ყველაფერი შეუძლია, ყველაფერი ძალუც, აბსოლუტურად ყველაფერი ღმერთის გაცოცხლება შეუძლია და რამენაირად ახლა ჩვენი აღორძინებაც შეუძლია, ჩემი ყველაფრის აი ხელი რომ მქონდეს, ხელის მომმაც შევა, თუ ესეთი რწმენა არა გაგდ ღმერთის მიმართ, მაშინ ის სრულყოფილი არ არის. მე კი ვიცი რომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია, აი ყველაფერი, მე შეუძლია ხვალვე აი უფრო სხვანაირი გამხადოს, აი დამაპატარაოს, ხელახლა წლები მომიმატოს, თქვა რაღაცა დეფექტი მაქვს, ხო, ცხვირი არა მაქვს, ან ყური არა მაქვს, ჩამოთლილი ყური მომაბას. ეს მე რწმენაში მაქვს 100%-იანი. უბრალოდ არაკეთებს ამას. არაკეთებს არ ნიშნავს, რომ არ შეუძლია. ხო, აი მაგალითად, мама თქვენ ყავთ, мама შეძლებული კაცია რა, მაღალი დონის ფული და მილიონერია. მას უბრალოდ არ გაძლევთ ფულს, მაგრამ შეუძლია მას, მას ატარებს ყველაფერს, რაღაც მიზნებს და გამო თქვენ ფუფუნებაში არ გსვამთ, არც მაქანას ყიდულობს თქვენთვის და მას აქვს პასუხები ამაზე. დაელოდეთ და გაგცემთ პასუხს, მაგრამ შესაძლებლობა აქვს, რომ მანქანა გიყიდოთ. მაგრამ რატომღაც ის მანქანას თქვენ არ გაძლევთ. ახალ რაღაცებს არ ყიდულობს. აი ეს ასეთვე დამოკიდებულება ღმერთსა და ჩვენ შორის. მას შეუძლია ყველაფერი შექმნას, ჩემში ახალი ადამიანი წარმოშვას და ამას კი დამპირდა და მეუბნება იქნება ეს. მიწამე და სულიწმინდა მოვა შენთან და გაგაცოცხლებს. მთავარია ჩემთან აღადგინო ურთიერთობა და შეხულსაც მოგცემ. უკდავიც იქნები და ჩემთანაც იქნები, ნეტარიც იქნები. არასოდეს არ მოკვდები და ბედნიერებისთვის ახარ გაჩენილი და ბედნიერებაში დაგვაბრუნებს. მართლაც ადამიანი გაჩნდა ბედნიერებისათვის. უბრალოდ კაცობრიობა გვთავაზებს ადამიანური ცნობიერება, რომ ბედნიერება აქ არის. ვერავინ ბედნიერება კი ვერ აგვიშენა. რაღაც გარკვეული კლასი ბედნიერად ცხოვრობს
დიდი უმრავლესობა იჩაგრება. მარქსმა სწორედ ის აღმოაჩინა, რომ ძალიან ბევრი იყო ჩაგრული და ცოტანი ჩაგრელები. ამიტომ მან კლასობრების დასახა ხო ბრძოლა და აი კაპიტალისტები და კაპიტალიზმია რომ ადამიანს აუცხოვებს, ჩაგრავს ეს. დაიწყო ბრძოლა და მარქსმა აიტაცა ეს, მერე პრაქტიკულად განახორციელა საბჭოთა კავშირში, აიღეს თოფები, დაერივნენ სუყელს, დახოცეს სუყელა, მიაყოლეს მოგდლები, დაკრიჭეს სუყელა, დაანგრიეს ყველაფერი. რა შენეს რო? ისევ სისხლის ტერორისტული ქვეყანა აშენეს, ეგენი ცოცავდნენ ხალხს და ყველას კლავდნენ. ეს არის კაცობრიობის ისტორია, ეს არის სისხლის ღურის ისტორია, არის ცოდოდაცემული ადამიანების ისტორია, რაც ბიბლიაშიც კარგად არის აღწერილი მეფეთა წიგნებში. ხო და ეს შვება არის, ეს სინათლეა, როდესაც იესო ქრისტეს შუა საუკუნეებში მაგალითად როცა ხატავდნენ, წარმოაჩენდნენ ყოველთვის თეთრ გამჭვირვალე ფერებში, აი თეთრი სინათლე, ხო, სინათლეც არის, ხო? ძალიან ისეთი სიმბოლური ის არის, თუმცა როგორი ფერია იესო, თეთრია იგი. სითეთრე, სიწმინდავის სიმბოლო თეთრი ფერი და თან ძალიან კარგი ის არის, ხო, სინათლე, სიკაშკაშე. ასე რომ ნათელი არის თავად იესო და სინათლე კარგი რამეა, სიბნელე ცუდია. ხო, აზროვნებაში ჩვენ ეხლა როცა დაბნელდა ადამიანი, ისეთი კაი რამე გვიბოძა ღმერთმა, აი გონება რა კარგად აზროვნებდა ალბათ ადამი და არწმუნებულია რომ იმის გონება 10ჯერ და 100ჯერ აღემატება ჩემ გონებას. თუ მეტჯერ არა 1000ჯერ და არწმუნებული ვარ. ჩვენ კი რაც მოვდივართ უფრო და უფრო ჩუნულებით, იმიტომ რომ რაც დრო გვაშორებს ამ პერიოდს უფრო და უფრო ენტროპია გრძელდება და უფრო დეგრადაციას აქვს ადგილი და ჩვენს მერე 100-200 წლის მერე უფრო დეგრადირებული საზოგადოება მოვა, ბიბლია მას გვეუბნება. ისეთი დეგრადირებული რომ მახინჯებიც დაიბადებიან, უკვე ამის ნიშნები აქა-იქ არის, ორთავიანები, ორფეხიანები, ორხელი, ოთხხელიანები იბადება ძალიან ბევრი. ესე იგი მუტაცია მიდის უფრო მაღალ დონეზე, იმიტომ რომ დავშორდით რა იმას ენტროპიამ, მუტაცია კიდე ცვლილება არის შინაგანი და ეს უკვე ამახინჯებს ჩვენ პირველ იმას. შორდებით ესე. ამიტომ არის მუტაციას რო განვიცით, ჩვენი გვეკრძალება ბიბლიის თანახმად ინცესტი. ძმა ვერ მოიყვანს დას ცოლად, მაგრამ თა გარიჟრაჟზე კაენის ცოლი დააიყო. იქ ღმერთიდან იყო ეს. იქ არაფერი დეფექტი არ იყო, ეს სწორი იყო, მაგრამ როცა უკვე შორდებით და უკვე ჩვენ ახლა ამ პერიოდში და მოიყვანს გათხოვდება ძმაზე, დეფექტიანი შვილი ეყოლება, ამაზე ორი აზრი არ არის. აი სამეცნიერო თვალსაზრისით არ შეიძლება ეს, ხომ? და ეს ღმერთმა დააწესა ეს და როცა მივდევთ ჩვენ ამ წესებს და კანონებს, ეს გარანტიაა ჩვენი უხიფათობისა, გამიგეთ, გარანტიაა ჩვენი სიცოცხლისა და ჩვენ გვჭირდება სიცოცხლე, იმიტომ რომ სიცოცხლე არ თავდება, სიცოცხლე გრძელდება. თავდება მიწიერი ცხოვრება, ისტორია და დაიწყება ზეციერი. და იქ ახლა იქ ზეციერი არ გეგონოთ ცა ეს, აი თვითმნაირობის. ზეციერი ეს ისეთი ადგილი არის სადაც ადამიანი ტოვებს მატერიალურ სამყაროზე გადადის უხილავში, ჩვენთვის უხილავში, სამყაროში, სულიერ სამყაროში გადადის. ამას ეწოდება ცათასასუფეველი, სადაც მომზადებულია ჩვენთვის ადგილი. მაგრამ ადამიანები, რომლებიც არ მიიღებენ ამას აქვე ამ ცხოვრებაში იესო ქრისტეს, ისინი რა თქმა მაგას კი არ გაქრებიან, ძალიან ცუდ მდგომარეობაში იქნებიან. ხო, ეს ყველა მიცის კათოლიკებმაც იციან ის და დაზღვების სახით შემოგთავაზეს განსაცმენდელი. რო ესეთი თუ ადამიანი აქ ვერ მოასწრებს ამას, აღმოჩნდება ესეთ სფეროში, რომელსაც ადგილი შვალედური ადგილი ქვია, გადასასვლელი სანამ ჯოჯოხეთში გადავა ან სამოთხეში, ისეთი ადგილი რაღაცა ედგვარი სადგური განსაცმენდელი რო დაარქვეს და იქ მღვდლებისა და ჭირისუფლების დახმარებით თუ ლოცვას კურთხევას ექნება ადგილი მუდმივ ეკლესიაში ჭირისუფალი ირმეს, ის კაცი გადავა იქით. აი რა კარგი ზღაპარი შემოიტანეს. ბიბლია ამას არადასტურებს, არანაირი განსაცმენდელი არ არის და ერთადერთი საშუალება გადარჩენის არის ამ დედამიწაზე, აი აქ აი ახლა ამ წუთში, როცა ცხოვრობთ ჩვენ, როცა თვალებს დახუჭავთ ჩვენ, 10000 მღვდელი რომ მოვიდეს ჩვენ პანაშვიდზე, არაფერი არ გვეშველება. თორე თუ მღვდელს ეგ შეუძლია, მე მაშინ დროს გავატარებ ხინითა. რო გარდავიცვლები, მე ვთხოვ მღვდელს აგერ იარო, შემინდო სოდვები. არა მეგობრებო, აი აქ უნდა გადარჩეთ, აქ უნდა ვიწამოთ, აქ უნდა მივიღოთ ისო და ვიცხოვროთ ჩვენ უკვე ქრისტიანული ცხოვრების წესით. ხო მოყვასი სიყვარულით, მტრის შეყვარებაც ლოგიკა დავხვეწოთ, აზროვნება დავხვეწოთ და ვიცხოვროთ წესიერად. ციხეს წირდება. ავს ზედამხედველი ამას და რომ იმას კლანჭებში არ ჩავარდეთ ჩვენ და არ გვირტყას დღედაღამე, სატანას ჯის იმას სწორედ, ვინც თავხედი და დაუჯერებელია. ჩვენ ხო თუ ეკუთვნით ქრისტეს, მაშინ საკანში ცხოვრება ასატანია ასეთი ადამიანისათვის, ხო? ვის უჭირს საკანში ცხოვრება? უდისციპლინო ადამიანს, იმას ცემენ, იმას ურტყავენ ციხეში, მაგრამ რო იქ შევადა იმ კანონებს მიიღებს და აღიარებს და დაექვემდებარება იმას, ისინი ვადას კარგად იხდიან და უფრო მეტი უფრო ადრე ათავისუფლებენ. ასევე ჩვენც თუ მოვიხდით ამას, ძალიან ბევრი ადრე გაანთავისუფლა იესომ დედამიწა. იესო ქრისტე მალე წავიდა 33 წლის ასაკში წავიდა. მერე საერთოდ სიკვდილი არ გაუვლია ილიას, სიკვდილი არ გაუდე ენოქს. სტეფანე გაიხმოთ, ავის ძალიან ახალგაზრდა და ადრე. მიხვდეთ იმისა, მას შეიძლება არ უნდა. ისეთ ვითარებაში აღმოჩნდა სტეფანე, რომ
ახლა სიკვდილისთვის მას არ ჩამოუხო ხოკია თვალები და არიქა მიშველეთ ყველაფერს გავაკეთებ ოღონდ არ მომკლათო იდგა ისა და უშენდნენ ქვებს და იგი გასისკრონებული სინათლეს ხედავდა და ქრისტეს ხედავდა აი თუ ჩვენ ესე იგი მოვიქცევით ისე დონეზე ღმერთი გაგვიხმობს გამიგე და ძალიან ბევრს ეშინია გახმობის არა ანამდე გველოდება იგი 100 წელსაც დაგელოდება ძალიან ბევრი 120 წლამდე ელოდება და ძალიან ბევრი მოხუცი ახლა შეიძლება საქართველოში იყოს მაგრამ თუ იგი დაკარგავს იმას და არ მიიღებს ამას მისი 120 წელი ანულირებული იქნება იმიტომ რაც მეტი მოგეცა მეტი მოგეთხოვება 120 წელი იცოცხლე და ჩემთვის ერთი დღე არ გაიმეტე სირცხვილი ხო შენ რასაკეთებდი 120 წლის მანძილზე ამიტომ ეს წლებით არის საზღვრება იცი ადამიანის ბედნიერება არ არის დამოკიდებული სიმდიდრეზე ჩვენი ბედნიერება ხო ამაზე კარგად არის ლუკა მახარებელთან იგავები იესოს მსგავს კითხვებს უსმევენ ყველა მხრიდან რო იცოდეთ და კარგად გთხოვთ გულდასმით შეისწავლოთ ეს იგავები ქრისტესთან ურთიერთობა ლანდშაფტი წარმოვიდგნოთ ეგა რომ ჩვენ სულზე ვიფიქროთ და როგორც არასდროს ჩვენ გვჭირდება აი ამ ცხოვრებაში აი კარგად ცხოვრება რა აი ძალიან ძნელია ცხოვრება უნდა დაგეთანხმოთ რა აი ძალიან ჭირს ცხოვრება ისეთი უსამართლობაა ყველგან დედამიწაზე ამერიკა იქნება ეს ინგლისი აი მაგრა არის რა უსამართლო ხა ტოტალურად შეიძლება არ იყოს ქვეყანაში ტოტალურად მაგრამ უსამართლობას მაინც წააწყდებით და განსაკუთრებით აი გამძაფრებული ფაქიზი გონების ადამიანი თუ დადის და სულის აი რომელსაც აღელვებს ადამიანის აი ესეთი აი ეგზემპლარულად რო უყურებენ ადამიანებს გამიგეთ გადაყრილები რო არიან ახალი რელიგია რო შემოვიდა რაღაცა მოდაში რო არის სპირიტუალიზმი სულები ენერგეტიკა რაღაცა იქით არის რაღაცა ღმერთი ხოლო თიცი როგორი უპიროვნო ღმერთი და ჩვენ ღმერთის ნაწილი ვართ პანთეისტი პანთეისტობა რო შემოვიდა ეხლა მოდაში და უფრო სოფლიოში ეხლა გრიალებს პანთეიზმი ეს აღიარებს ისეთ რამეს რომ ღმერთი არის უპიროვნო და ამავე დროს ღმერთი არის ყველგან გამფენილი და ჩემშიდაც რა ყარ მე ღმერთი ვარ გარდავიცვლები რა ღმერთში შევერწყები და ღმერთი გავხდები ესე პანთეიზმი ქადაგებს აქ ადამიანში ცრუ რელიგიას იმას რომ ადამიანია თავად ღმერთი იმიტომ არის ასეთი გაუთავებელი ბრძოლა როცა ყველას თავი წარმოუდგენია ღმერთად ერთმანეთს რამეს დაუნდობენ არაფერს არ შეუნდობენ არის ხელჩართული ომი და დღესაც ახლა აგერ ბატონი იმაზე ილაპარაკეს ბიძინაზე ბიზნესაც შეეპარა ის რწმენა იმისა რომ ეს საქართველოს გადაარჩენს. აი შეცდომა ეს, ეს სატანა პირდაპირ სატანა უჩურჩულება ამ კაცს, იმიტომ რომ არაფერი არ გამოვა ხო, არ გამოვა. ნუ არაფერი არ გამოვა მას, იმიტომ რომ ეს დამთავრდება ცუდად, იმიტომ რომ ერთი მხსნელი მა დაამთავრა ცუდად. ზუსტად გამსახურდია მხსნელი იყო ქართველი ერისა. ყველაფერი ამოტრიალდა მაგის დროს თუ გახსოვთ რა. თავად შეიძლება ძალიან კაი ადამიანი იყო, მაგრამ ააყირავა ოჯახი, ამოყირავდა თვითონ, ამოყირავდა საქართველოს და დღესაც ძალიან ბევრი არის შაფურთხებული რა ადამიანები გადაყრილები არიან რა მოგვიტან ამ მხსნელის რაღაცა პიროვნებამ რომელიც დაისახა რომ აი ეს გადაარჩენს საქართველოს თუ ეგ არ იქნა დაგიღუპებით არ დაგუპულა საქართველოს ისევ დგას და მოწინავე რიგებში არის ასე თუ ისე გაიცნეს და არა ეგონა ხო ყველას რომ გამსახურდია რომ წადო ქვეყანა დაიქცეოდა ხო ესე იყო ასევე ეგონათ კომუნისტებს გამიგა ასევე ეკონომოთ თავის დროზე თქვა როცა ცარიზმი მოლპა და მოდიან კომუნისტები და კომუნისტები წარმოშვა ცარიზმმა იმიტომ რომ როგორ მეიყვანე კაცი ისე დონეზე რომ საერთოდ როგორ ისე გააგიჟე ხო არ შეიძლება ის შენც იცხოვროდა სხვაცაც ცხოვრო ამიტომ დასავლეთ მეც დიდი გამოცდილება შეიძინა და რევოლუციები შტატებში არ ყოფილა ხო აგერ 200 წელია უკვე ხო 860 წლის გასული 19 საუკუნის შემდეგ აქ სამოქალაქო ომები არ არის ეს კონსტიტუციური ესეთი შეგნებით და კონსტიტუციური განათლებით თავრობა იცვლება მეორე მთავრობით და არის სიწყნარე საზოგადოებაში თორე პრობლემები კი არ გადაუჭირია რომელიმე თავრობას ყველა თავრობის დროს რაღაცა სოციალურ სტრუქტურებში იყო პრობლემები ზოგან აი გაიხსენა დიდ დეპრესიის ხანა ამერიკის შეერთებული შტატებში მერე შიმშილობაც იყო ეს მეგობრებო ეს იქნება დედამიწაზე ეს იყო იტალიაში შიმშილობის ხანა 60-იანი წლები აღწერილია ფილმებში ლიტერატურაში გარბოდენ იტალიიდან საერთოდ ყველა გარბოდა ქვეყნიდან ხო მიაშურეს ბრაზილიას არგენტინას საერთოდ დედამიწაზე 55 მილიონი არის იტალიაში მაცხოვრებელი მაგრამ იცით რომ სოფლიოში 65 მილიონი არის იტალიელი და აგრე 15 მილიონი გარეთ არის ეს სწორედ იმ ძნელბედობამ ხო კრიზისებმა იტალიას რო ახასიათებდა და ძალიან გაუბედურებული იყო ხალხი და აღწერილია ნეორეალისტულ ფილმებში ეს გადახედეთ ფილმებს აი ველოსიპედების გამტაცებელი საერთოდ იტალიური სკოლა კინოხელოვნებაში ერთ-ერთი ძლიერი არის 60-იანი წლების წარმოსახვით ხო მას მე იტალიური კინოხელოვნება უკვე დამთავრდა დღეს იტალიური კინოხელოვნება ისევე მკვდარია როგორც საქართველოს კინოხელოვნება თორემ საქართველოს კინოხელოვნებაც ერთ-ერთი მოწინავე იყო საბჭოთა კავშირში მაგრამ დღეს უკვე ლიკვიდირებულია ეგ მაგრამ აი მოს ფილმი და ლენ ფილმი და ისინი დღესაც გადაჯდნენ და გრიალებენ ჩვენ ჩამოურჩით მაღალ დონეზე ხო მაგრამ ხლა ეს იმას არნიშნავს რომ გადასაგდები და ჩამოსაწერი ვარ ჩვენ მეტი გვინდა და თუ შევდივართ მართლა აქ უკვე ხლა მხსნელის როლეთ კიდე ხლა მე გადაგარჩენ და მე დემოკრატიას ავაშენებ ეს ყველაფერი სატანური წინადადებები კაცი რომელიც კვირდება ძალიან ბევრს
ძალიან ბერს განსაკუთრებით ოპოზიციონერი და ამიჯერეთ საშიპირონება და არ არის საჭირო მოდი გარჩევნებზე თუ ანუ ამდენ ტრაბახი და ტვინიცელები რეცხვა არის არჩევნები მოდი და ყველა ხალხმა გადახაზოს ვინც არ უნდა დამთავრდა რა და მე ახლა არ დაიწყო რომ იცი ჩაწყობა აი ისა კაცო ჩაწყობა ყველგან არის ამერიკაში არის ინგლისში არის ესეც უნდა იყოს ახლა საქონელს ხوار გაუშვებ პირველ ადგილზე ახლა რომ გაუშვათ თავისუფლებას მივანდოთ ესა ხალხმა რა იცის ვინ უნდა აირჩიოს არ გამაგიჟოთ რა ამერიკელმა იცის ვინ უნდა აირჩიოს ეს ამიტომ არის საზოგადოებაში ელიტარული კლასი ელიტაკური პოლიტიკური კლასი პარტიები ორი ისინი ამუშავებენ იქ შედიან ხალხი სწავლობენ გავლენიან თელიმებს ძალიან მაღალ დონეზე მე წამოაყენებენ ეს პარტიები და ხალხში შეუშვებენ და მიდის აგიტაცია პროპაგანდა და ვერ შეასრულებ 4 წელს მე გადახვალ აი ხალხმა რა იცის ვიღაცა ახლა ბომჟას აღარჩევინე ვინმე რა იცის ვინ ვინ არის ხო და ძალიან ბევრი მოგეხსენებათ უსახკაროები არის მსოფლიოში. Ну, სიმბოლურად ლაპარაკობ უსახკაროს. ესე იგი, სახლი ხო იცით რა არის? სახლი ჩვენი ღმერთი არის და კარიც ღმერთი არის. უსახკაროებმა ახლა ვინ უნდა აირჩიოს, ხო? და მოდის ამ უსახკაროთა საზოგადოებაში პიროვნება იმის გამო, რომ ფული აქვს და იცით რა, მე დაგირიგებ ფულს, მე აგაშენებ და არ არის, არა, მაგ დეკლარაციებით არა. შენ დაილა გააღე პირი და მაჩვენე შენი აზროვნება და მოვალ და აგირჩევ. მაგრამ შენ ისეთი რამე თქვი, მე ვერ აღარ, ვერ აგირჩევ. საშიში ხარ. და მხსნელად მოდიხარ და ვიცი რომ მხსნელი ვინც მოვიდა ის მეორე დიქტატორად იქცა. ხო თავის დროზე ყველა მხსნელად ვინც მოვიდა დიქტატორი იყო რომ სოფლიო შეცნობილი ამბავია. მხსნელი იყო ლენინი, მხსნელი იყო სტალინი, ყველა მხსნელი იყო გიტლერი მხსნელი არისო იგივე გერმანელების საკაცო. გერმანელებსაც სიკა გააცრო. კარგი მეხსმის შენი ერისთვის მაინც იყავი მხსნელი. ყველა ხოცავდა ეგა გერმანელებს გაიხსენ საზღვარგარეთ. აი ეს არამართლებს კაცი რომელიც კვირდება ბერს ღმერთის სტატუსი აქვს. ამბიციების შეუვიდა და იგი ყვირდება ქვეყნის აყვავებას არ ნახულად რომ არავინ აღარ იქნება დიდარი ღარიბი იქნება ყველა ეს მარქსმაც გააკეთა რითი დამთავრდა საბჭოთა კავშირი საბჭოთა კავშირის გინდა თქვენ აჯობოთ მარქსს აჯობებს ვინმე ამ ხსნელის როლში ვერ გაამართლა მარქსმა და ეხლა მისი ეპიგონები ცრუ ეპიგონები მითუმეტეს ვერაფერს ვერ გააკეთებენ ამიტომ იძახი მსგავსნი აი ესეთი პიროვნებები როგორიც არიან აი ეს ბიძინები და მაგნაირები რომლებიც პირდება საქართველოს თაფლიან პურებს მუდამ და რძეს და აი დამიჯერეთ არაფერი არ შესრულდება. ქაოსი კი გარანტირებული იქნება. ასე რომ პრობლემა სხვაგან არის. თუ კაცი არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას და პროგრამას წარმოაჩენს როგორ რანაირად ცოტა კრიტიკა იქნება საზოგადოების. ნიცინა ივანიშვილი არ მოდის საქართველოს საზოგადოების კრიტიკით. მაგას არ გაუკრიტებია ქართველიერი. ქართველიერი მაგისთვის არის უწმინდესიერი. ქართველები არიან ყველაზე მაგარი ერი და რატო უნდა იჩაგრებოდეს მონსტრის სახით რომელიც არის სააკაშვილი ხო მონსტრი აი ეს ჩაგრავს ქართველებს ეს არ არის სწორი გზავნილი ეს მესიანისტური გზავნილი არის და მესიები ბიბლია გვეუბნება რომ ესენი კვალიფიცირდებიან როგორც ცრუ ანტიქრისტეს წინასახეები ზოგი ბიძინა უნდა დავსახოთ როგორც ანტიქრისტეს წინასახე ანტიქრისტე არ არის ანტიქრისტეს წინასახეები მათაც ხოყავთ წინასახეები როგორც ბიბლიაში ქრისტეს წინასახეები რო იწება ადამიდან თავდება იოანე ნათლისმცემელით ხო სუ წინასახეებია იესო ქრისტე და მეორე განსხეულდა იგი ასევე ახლა ეს ახლა დააკვირდეთ რას იძახის რომ და ცრუ დაპირებებს აძლევს ხალხს აღტკინებული მართლაც გაჭირვებული ხალხი არის ბევრი მოგეხსენებათ მაგრამ ეს გაჭირვება არ არის ისეთი ფენომენი რომ ეს გადაჭრას რომელიმე პიროვნებამ ვერცეთი პიროვნება საზღვარგარეთ იქნება ეს აი ავიღოთ რომელიმე ქვეყანა დანია ვიღოთ დანია აი გაჭირვება იქ მოხსნილი არ არის გაჭირვებული ხალხია ძალიან ბევრი დამიჭერეთ ფინეთში დანიაში შვეციაში გაუბედურებული კანადაში ამერიკაში აღდგიდან დღემდე მუშაობს, ხალხი არაფერი არ აქვს, არაფერი. აი, აი სულ ვალებში არიან, გაკოტრებული არიან. ეს არ არის მარტო საქართველოს ისა რა პრობლემა. ეს არის ცოდვის შედეგი. ბიბლია ამაზე პასუხს გვცემს. ოქროს ხანა არ იქნება. სოლომონის დროს კაცი რომელიც ღმერთს ელაპარაკება, იქ მონათლობელური საზოგადოება მონები წყავდა, ხატაკი ხალხია, გაუბედურებული და ისეთ პრობლემების წინაშეა ერი, რომელსაც ღმერთი მოუძღოდა, ღმერთი იყო მასთან. ღმერთმა გამოიყვანა ეგვიპტედან ისეთ პირობიშო შიმშილობას გაურბის ერთი ოჯახი რომელიც აღწერილია რუთში ხო ერთი ოჯახი ქმარი ცოლი ორი შვილი გარბიან მოაბიტელებში ის მტემტრების იმაში და როგორ ამთავრებენ იქ ცხოვრებას გააგრძელა და წაიკითხა ოთხ თავიანი მშვენიერი წიგნი არის ეს ბიჭი სასწავლებლად ჩვენთვის დაიწერა და კაცი მოდის და კვირდება რა ისიც აა ფული მაქვს ქვეყანა ჩეჩქივი და არ მინდა ეგ განცხადებები არა მოგისმენ აბა რით ჯობი ხარ შენ არსებულ წობილებას და ახლა შენ ქება დიდებით მოდიხარ ქართველების ქება დიდებით თურმე გოგი ქავთარაძე არის მაგ გადაგვარჩენს ნოლა გაფრინდაშვილია ყველაზე მაგარი ეგ ხალხი კაცო იყო იცხოვრეს მაგ გავაცილოთ პატივიცაც დამთავრდა კახი კალაძე მე ახლა როგორ ააშენოს ქვეყანა არ გამაგიჟოთ რა კაცო რა
ბერძენი შული მაგრამ რა ქვეყანა უნდა აგვიშენოს კაცო ხო ვიცით ეს ვინ არის ეს ყვილი დაპირებები ეს ქაოსი გვინდა ჩვენ კიდე და ამ ქაოსის შედეგად ისევ რუსების შემოსვლა მე მგონი არ იქნება სწორი იმიტომ რომ ქაოს არ დაუშვებს მსოფლიო და ვიღაცა უნდა გაბატონოს და ყველაზე ახლოს რუსებია ვერ მოასწრებს ამერიკელების შემოსვლას მათ ვერანაირად ამერიკელები ვერ შემოვლენ იმიტომ რომ 40 კილომეტრში 60 კილომეტრში რუსები დგას თავისი ძლავრი შეიარაღებით და ჩასაფრულა როდის მოხდება არეულობა როდის მოხდება მან და როდის დაეტაკება ქართველი ქართველს მაგას ელოდებიან ეგენი. თორე დიდი ხანი ეგენი შემოშლიგინდებოდნენ. და ამის უფლებ ახლა არავის არ უნდა მიცეს კაცმა რომ იცი რა კიდე ერთხელ განმეურდეს ეს რაც მოხდა გამსახურდიას დროს იყო თოფობანა გადაჯეგვა გადმოჯეგვა და რა მოვიგეთ რო უკან წავედი ძალიან დიდი ხნით. ეხლა ძლივს რაღაცა ხოკიალი არის ავა თუ კარგად რაღაცა არის აი ავა თუ კარგად ხთელი რა არ არის კაცო უნიკალური ხო ბევრი რამე ახლა არ არის კარგი ბევრი რამე მაგრამ მაგაზე ვარ ესე აჯანდაბათ მინდა ხო არ არის ბევრი რამე გამართული, ამას არავინ არ უარყოფს. არც ამერიკა არის სრულყოფილი და კანადაში ბევრი რამე, ჩემთვის აქ ბევრი რამე არ არის სწორე. ამიტომ დავაგრიო ეს ქვეყანა. როგორ გეკატრებათ? მე ვცდილობ კარგი დავინახო და კარგი ბევრი აქა. ჩემ ხუში ხუშიც ახლა მე ხელფასი არ მყოფნის და ამიტომ ხა თავრობა შევცვალო არ არის სწორე. მე უმუშევარი ვარ და არი ქახახო თავრობა გადადეკი არ არის სწორე. ხო, აქაც არის უმუშევო 6% არის უმუშევრობა. დამისახლე დედამიწა სადარე უმშევრობა. ჩვენ ვიცოდით მარტო საბჭოთა კავშირში უმშევრობა არ იყო თითქოს. მეტყობა ყველა სოციალური პენსიონერები იყვნენ საბჭოთა კავშირში. ინსტიტუტები, სამეცნიერო საკვლევი ინსტიტუტი იყო ადგილი, საბირჟეო ადგილი, სადაც აძლევდნენ 80 მანეთიდან 120 მანეთამდე. აი ეს მუქთახორები აღარ არის ახლა და დამთავრდა ეგა ხო? აა შეჩეული ერთ უნდა ზუც არამარე ეგ არისო და როცა გამართება ქვეყანა, მე შეიძლება უმშევართა კლასი დაკმაყოფილდეს ველფიერით ეგრეთ წოდებული დახმარებით სოციალურით მინიმალურით და ახლა ის ახლა ამერიკაშიც არ არის ესა და აქაც არ არის ჩემოკარგებო დახმარება ავათ რო გახდები სამსახურიდან დიდი დიდი მოგცენ რაღაცა $500-600 რომელთაც რა ვიცი ვერ გამოიგებ თავს ამიტომ მე აღვინთო რევოლუციური განწყობით და გადავაგდო მთავრობა მე ხო ვიცი ეს მთავრობის ღმერთიდან არის დანიშნული და წესრიგი არის და რა ელემენტარულად რაღაცის გაკეთება თუ შემიძლია ვაკეთებთ ხო და მანდაც ვიღაცა ხომ უშოვს, ვიღაცა აკეთებს. აგერეთ ეს სწავლობს ერთი, მეორეც სწავლობს. რაღაცა რო ისწავლის, მე რაღაცა იქნება. რა ვიცი, ყველა მუშაობს, ხო, ძირითადად. ვისაც მე ვიცნობ, ბევრი გამართული არის. და უმშევრობაც არის გეთანხმებით. მაგრამ ამას როგორ გადაჭრის ჩვენი ბიძინა? აი, როგორ უნდა გადაჭრას ეს რას მატყუილებს ახლა ეს? როგორ უნდა გადაიჭრას ეს? ამ კაცმა არის ეს ქართველები ვინ არიან? ქართველები ვინ არიან? იცი, ჯერ უნდა დამისხასიათო რა არის ქართველები. კითხვა არავის არ დაუსვი. აი ვითი აპირებ აი 60-ის აშენებას, ხალამპრეთი, კოციეთი, აკვირინეთი. ხოლო კოციები და აკვირინები და ხალამპრეები რო არის ერთში ბევრი, ვერ აშენებ ჩემოკარგო 60-ს. როგორ უნდა აყვავო სოფლის მეურნეობა მაინტერესებს? ვინ წავა სოფალ სამუშაოდ ფერმერები ვინ იქნება მიწას ვინ დაამუშავებს? ფულით არ ხდება მაგის დამუშავება, იმიტომ რომ ძალიან ბევრია მდიდარი თბილისში, მაგრამ ყანებს არ მიაშურა ამაება. სიმდიდრეს სხვანაირი მოთხოვნილებები აქვს მე. ამიტომ ერშია პრობლემა ცნობიერებაში, პრობლემა და ეს კაცი მოდის ათეისტი, რომელსაც სუ ცოტა ეხლა ძალით შეტენეს მართმადიდებლობა და ცოტა ხატებთან არახუნებიეს თავი. ასეთი კაცი რა სამიშენებს არ გამაგიჯოთ კაცო. მე ეგ ილუზია მე პირადად არ მაქვს. ასე რომ თუ კიდე ერთხელ გაბრიყდა ქართველიერი, ეს ყოფილა ჩამოწერილიერი. გაბრიყდება იმ შემთხვევაში, თუ კიდე მოუბშვინა და ისეთივე რამე განმეუდა რაც იყო 90-იან წლებში, 91 წლებში. ეს იყო, რა ვიცი, აი გახარებული იყო რუსი. შეგიჭამიათ ერთმანეთი. ხო, და მართლაც აღარაფერი აღარ იყო. აჩაღობაზე გადავიდა უკვე ქართველები ერთმანეთსაც ძარცვავდნენ, რა ვიცი, სახლებსაც ართმევდნენ, აწიოკია და რამოდენმე სამეგრელო აწიოკდა, აფხაზეთი აწიოკდა, აწიოკდა ოსეთი, აწიოკდა თბილისში ოსები, აწიოკდნენ სომხები. ეს იყო საშინელება, კაცო, ჩვენ ცივილიზებული ერად აღარ ჩავითვლებით. ჩვენ გავიგივდებით ჩეჩნებთან და ჩეჩნები დღეს მიჩნეული არიან როგორც დეგენერატებად და იმიტომ არ ხმას აღარ იღებს აღარავინ მაგაზე. თავიდან ეგონა სოფლიოსო ჩეჩნები იყვნენ კულტურული ხალხი და შევიწროებული და დაჩაგრული იყვნენ რუსების მიმართ და იყვნენ მართლაც განწყობილი კარგად ჩეჩნების მხარეზე. რო ნახეზე როგორ იქცეოდნენ, რო ვინ მოდიოდა მუსულმან თავებს ჭრიდნენ ქრისტიანებს და ადამიანებს შეიძლება თავი მოჭრა ბატკანო. იმავე წუთში შეესვენ გადააბარეს რუსებს, გადააბარეს რუსებს, გადაუარა რუსებმა. არ მოხდეს ისე რომ ჩვენს გადაგვაბაროს რუსებს და მერე ტყავი გაგვაძროს რომელიმე ქართველმა გამზათოვმა თუ ვიღაც ჯანდაბამ ხომ, ვისაც დაგვინიშნავენ. ასე ექსაჟირება არის. და აგერ უსმენ მე აგა გამოსვლებს. ვიძინას გამოსვლები ეს რა ვიცი ეს არის? ქოსატყვილას გამოსვლები არის. კაც ჯერეთი უციგნური არის რა. ასეთი უციგნური არ ყოფილა რა. ბოლო 20 წელია რო ადევნებთ ვაყურს ვინც გამოსვლა. ყველას რაღაცა წაკითხული ქონდა და ციგნე რანალის მაინც ეწეოდა. ეს არის უციგნურზე უციგნური პიროვნება რა ვიცი აი სწორი იყო დახასიათება. კომუნისტურიც არის რა ნომენკლატურა
თანდ პროლეტარიატის წარმომადგენელი, კომუნისტური ელიტის წარმომადგენელი არ არის, იმიტომ რომ კომუნისტური ელიტის შანშიაშვილი იყო, აგერ შევარნაძე ვიღაცები იყვნენ, ხომ? აი, იყვნენ ჯანსუჩარკვიანები და რეზო ამაშუკელები, მაგრამ ეს არის კომუნისტური პროლეტარიატი, მინდა ეხლა სათავეში? რა უნდა გამიკეთოს სამაგარი? რა, რა იქ ეხლა კოსტუმი ჩაიცვი, თმები გადაიპრიალე და სახე გადაიჭიმე, ევროპელი ხარ? სახის გადაჭიმით ევროპელობა, ევროპელობა არის ცნობიერება. კაცი მივიდა ლოშნით იმეებთან, ხატებთან და თან მანამდე იძახის სუკუტილის მერი არაფელი არ არის და არამწამს ღმერთის და მოატრიალე ხლა აქეთ. არა მეგობრებო, არა. საშროების წინაშე არის საქართველო. გამოჩდება ოქტომბერში ქართველები რამდენად ჯანსაღად აზროვნებს. არ უნდა დაჭიდეს ქართველებს ხლა ის რახარუხი და მაყურებლების როლში რუსები არ ხიტხიტებდნენ იქა და ოსები და აფხაზები არ გავახაროთ. და ამიჯერეთ მეგობრებო, საშროება არის. თუ მართლაც კეთილს ინებებს ქართველი ერი და უდიდესი უმრავლესობა მართლაც არჩევნებში დაადასტურებს იმას, რომ ბიძინა ყოფილა მაგათი მხსნელი. მე მაგალითად წინდაწინ გეტყვით, რით დამთავრდება ეგო? დამთავრდება კატასტროფით. და ეს იმას ნიშნავს, რომ ქართველი ერი ვერაფერს ვერ გძნობს, არაფერი მანარიც. რუსებსაც ეგ უნდათ, პრორუსული. აი ეს ჭიდაობა ახლა, ნახოთ რომელი გამოიმარჯვებს.